BMG მშვიდობის ყველას, საქმიანად ვიწყებთ დილას, ვემზადებით, ახალი წელიც ახლოვდება, მას ასე 27-ის საქმიან დილას წარმოგიდგენთ BMG-ის გუნდი. თბილისში ბუნებრივი გაზის ტარიფი ფაქტიურად იგივე დარჩა, შეიძლება ითქვას იგი მხოლოდ მცირედით შემცირდა, საქორ გაზი და სოკარე ტარიფის შემცირებით უკმაყოფილებას არც მალავენ. ბუნებრივი გაზის ტარიფის შესანარჩუნებლად სუბსიდირება ნავთობისა და გაზის კორპორაციამ გააკეთა. საქართველოს კი PricewaterhouseCoopers-ის მიერ მომზადებულ რეიტინგში Paying Taxes 2019 პოზიციები გაიუმჯობესა. 2018 წელს სახელმწიფოს ქონების გაყიდვით 115,600,000 ლარის მობილიზება მოხდა. ეგრეთ წოდებულ ბასლაინებთან დამრღვევი მძღოლების დასაჯარიმებლად შესაძლოა კამერები დააყენონ, ხოლო ველობილიკებზე წესების დარღვევისთვის ჯარიმები გაიზარდოს. მიწისზედა და მიწისქვეშა ტრანსპორტზე რეკლამის 20 წლით ექსკლუზიურად გაცემაზე აუქციონი გამოცხადდა. სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა ოზურგეთისა და ოზურგეთის თემის მუნიციპალიტეტებში მომსახურე ავტომანქანების გადაჭარბებული რაოდენობა აღმოაჩინა. მუნიციპალიტეტებს 12 ავტომანქანა უნდა მომსახურებოდა, თუმცა მათი რიცხვი 130 აჭარბებდა ოზურგეთში. წინანდალში Redison Collection-ის მიმდებარე ტერიტორიაზე ვილების და ბავშვთა პარკის აშენება იგეგმება. გიორგი რამიშვილის და მისი პარტნიორების კიდევ ერთი ინიციატივა. ყველას მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მე გიორგი ისაკაძე ვარ, წარმოგიდგენთ საქმიან დილას, BMG-ის გუნდის სახელით, ყველას გისურვებთ წარმატებულ და მშვიდობიან დღეს, ბარაკა გქონოდეთ, მით უმეტეს ამ წინა საახალწლოდ. ეგ დანარჩენ 360 დღის განმავლობაში გჭირდებათ, მაგრამ ამ წინა საახალწლოდ, როცა მინიმუმ 300-350 ლარის დახარჯვა მოგიწევთ საახალწლო სუფრისთვის, ყველას ბარაკას და კიდევ ერთხელ ბარაკას გისურვებთ. ამასობაში თბილისის სატრანსპორტო კომპანიის მიერ ბალანსზე რიცხულ ინფრასტრუქტურაზე, საუბარია მოძრავ და უძრავ ქონებაზე არსებული სარეკლამო ადგილებზე, რეკლამის განთავსების ვადიანი სასყიდლიანი უფლების გადაცემის და ნებართვის მქონე თეთრ ტაქსებზე, რეკლამის განთავსების აუქციონი გამოცხადდა. აუქციონში მონაწილეობისთვის კომპანიებს იდეაში საკმაოდ მოკლე პერიოდი ჰქონდათ განსაზღვრული. საუბარია, რომ აუქციონი 19 დეკემბერს გამოცხადდა და ის დამთავრდება ხვალ 28 დეკემბერს. სამაგიეროდ აუქციონში გამარჯვებული კომპანია რეკლამის განთავსების მინდა გითხრათ საკმაოდ ძელვადიან 20 წლიან უფლებას მიიღებს. სატენდერო დოკუმენტაციის მიხედვით ელექტრონულ აუქციონში მონაწილეობის მიღებისთვის კომპანიამ ქალაქ თბილისის მუნიციპალიტეტის სიპის ქონების მართვის აგენტოში 3 მილიონი ლარი ბესახით უნდა გადაიხადოს და სავაჭრო ბიჯი კი 100,000 ლარს შეადგენს. დიდი ინტერესით მინდა გაუწყოთ, რომ დავაკვირდები თუ ვინ გაიმარჯვებს ამ ტენდერში, ამ 11 დღიანი ტენდერის დერბის გამარჯვებული, თან იმის ფონზე, რომ საკმაოდ დიდი ვნებათაღელვა იყო აუტდორის თემაზე საკრებულოშიც და მერიაში, სხვადასხვა კალაძის მერად არჩევამდე, წინამე პატრონეებთან დაკავშირებით და მაინტერესებს რა მოხდება ხვალ და ზეგ, როცა გამოცხადდება გამარჯვებული. კიდევ საინტერესო ამბავი, რაც გუშინ მოხდა, გახლავთ გაზის ტარიფის გადახედვა, რომელსაც 3 კომპანია ითხოვდა. ტარიფმა ბუნებრივ აირზე განიცადა კორექცია, ოღონდ კლებისკენ და ეს ძირითადად როგორც მოგვიანებით გაირკვა, სახელმწიფოს მხრიდან სუბსიდიის თემა იყო. კერძოდ მოსალოდნელ მატებას, რომელიც იდეაში გარდაუვალი იყო, მიზეზთა და ფაქტორთა ერთობლიობის გამო, სახელმწიფო კომპანია ნავთობისა და გაზის კორპორაცია მოახდენს. ეს სახელმწიფო კომპანია, კონკრეტულად რა უჯდება სახელმწიფო კომპანიას ეს გადაწყვეტილება ჯერჯერობით უცნობია, თუმცა ამ თემაზე აუცილებლად გვექნება მოკითხვა შესაბამის უწყებებთან, რადგან გავრცელებული ინფორმაციით ამაზე
მთლად ფედერალურ მთავრობას აქვს ნამსჯელი, არის მიღებული შესაბამისი გადაწყვეტილება, რომელიც ცალსახად საჯარო უნდა იყოს. მე უბრალოდ შეგახსენებთ, რომ 2019 წლის 1 იანვრიდან კომპანია ყაზტრანსგაზ თბილისის აბონენტები 1 კუბურ მეტრ ბუნებრივი აირის მოხმარებისთვის 14000 თეთრით ნაკლებს გადაიხდიან, სოკარ ჯორჯია გაზის აბონენტები 11000 თეთრით ნაკლებს გადაიხდიან და 12000 თეთრით ნაკლებს გადაიხდიან საქორგაზის მომხმარებლები. სემეკის გადაწყვეტილებით რეგიონებში ბუნებრივი აირის სამომხმარებლო ტარიფი ასევე კორექტირდება შედარებით კლებისკენ, სადაც სოკარგაზ ჯორჯია ოპერირებს, იქ 11000 თეთრით მცირდება და თბილისის მოსახლეობის ბუნებრივი აირს კი, იცით რომ ყაზტრანსგაზ თბილისი ამარაგებს 2019 წლიდან დედაქალაქში 1 კუბური მეტრი ბუნებრივი აირი 2018 წელთან შედარებით უფრო იაფი იქნება 14000 თეთრით, როგორც გითხარით და მის საფასური იქნება 46.13 თეთრი. 2017 წლის სხვათა შორის მნიშვნელოვანია, რომ ვიცოდეთ ყველაფერი ამ კომპანიასთან დაკავშირებითაც ყაზტრანსგაზმა წელი 11.800.000 ზარალი დაასრულა, ბევრად მეტი იყო ზარალი 2016 წელს, ის 45 მილიონს აჭარბებდა. საკმაოდ მძიმე ფინანსური და იდეაში ინფრასტრუქტურული ვითარება ხდება თბილგაზის ახალ მფლობელებს და სერიოზული ძალისხმევა მოუწევს ახალ მენეჯმენტს, რომ ორგანიზაცია ჯერონად გაიმართოს. გადავიდეთ სხვა თემაზეც. საქართველოს საგადასახადო სისტემის სიმარტივის რეიტინგში არის დაწინაურებული. ეს არის მსოფლიო ბანკის და Pricewaterhouse-ის Paying Taxes ერთობლივი ანგარიში. და ამის თანახმად, რომელიც ქვეყნებს იმის მიხედვით ადარებს, თუ რამდენად მარტივია საგადასახადო კანონმდებლობასთან შესაბამისი ყოფნა, საქართველოს 190 ქვეყანას შორის მე-16 ადგილზეა. გასულ წელთან შედარებით საქართველოს პოზიცია 6 საფეხურით არის გაუმჯობესებული. კვლევაში აღნიშნულია, რომ საქართველო და იტალია საგადასახადო მობილიზების კუთხით მიღწეული პროგრესით საუკეთესო მაგალითებად სახელდებიან. აქ შეიძლება კიდევ ითქვას, რომ paying tax-ი აფასებს თუ როგორ ურთიერთმოქმედებს საშუალო ბიზნესის მქონე ადგილობრივი მწარმოებელი კომპანია საგადასახადო სისტემებთან. მსოფლიოს მასშტაბით იგი აფასებს არამხოლოდ გადახდილი გადასახადების თანხის ოდენობას, არამედ იმას, თუ რამდენი ხანი სჭირდება კომპანიას საგადასახადო ვალდებულებების შესასრულებლად. კვლევამ ასევე მოიცვა დრო, რაც საგადასახადო სტრუქტურაში წარსადგენად და გადასახადის გადასახდელად ძირითადი გადასახადების დეკლარაციების მოსამზადებლად არის საჭირო და კვლევაში მონაწილე კომპანიის საგადასახადო ვალდებულებების შესასრულებლად საქართველოში 220 საათია საჭიროებად, ეს 59 საათით ნაკლებია გასულ წელთან შედარებით. ის კომპანია ახორციელებს 5 გადახდას იგივეს რაც წელს, ხოლო გადასახადის წილი მთლიან შემოსავალში შეადგენს 9.9%. ეს არის Paying Tax-ის რეიტინგი 2019 წლისთვის, სადაც საქართველო მე-16 ადგილი დაიკავა. გადასახადის გადახდა გადაუხდელობის გახმაურებული საქმე და იდეაში სკანდალები ბიზნესმენ ზაზა ოქუაშვილის ირგვლივ ჯერ არც დასრულებულა. ამასობაში კი ხელმისაწვდომი ხდება ინფორმაცია მისი კომპანიების ფინანსური ანგარიშგების შესახებ, საკმაოდ საინტერესო სურათი იკვეთება, მეგობრებო, მისი ბიზნესები თამბაქოს წარმოებას, დისტრიბუციას, ავტოიმპორტს, გამომცემლობას, ტელევიზიას და სხვა სფეროებსაც მოიცავს. საუბარია, რომ ომეგა ჯგუფს სახელმწიფოს წინაშე მრავალმილიონიანი დავალიანება ერიცხება და ჯგუფის შემადგენლობაში არსებულ თამბაქოს კომპანია OGT-ის ვალდებულება 50 მილიონ ლარს აჭარბებს. ამავდროულად ჯგუფს საქართველოს ბანკის წინაშე 80 მილიონ ლარზე მეტი მართებს. ომეგა ჯგუფში შემავალი კომპანიებიდან ეს 2017 წლის მონაცემებია. ანგარიშგებები მხოლოდ ორს, ომეგა მოტორს და ომეგა ორს აქვს გამოქვეყნებული და წლიური ანგარიშების მიხედვით ორთავე კომპანია ზარალზეა. ომეგა მოტორში საქართველოში BMW-ს, Minis, Bentley-ს, Land Rover-ს, Maserati-ს და სხვა ბრენდების ავტომობილების დილერია. კომპანია ფლობს შოურუმებს თბილისსა და ბათუმში. 99 წელს გასული საუკუნის დაფუძნებული ომეგა მოტორსის 100%-იანი წილი პანამაში, ანუ ოფშორულ ზონაში რეგისტრირებული Frisan Engineering SA-ს ეკუთვნის. მთლიანობაში ომეგა მოტორსის ზარალმა 2017 წელს $1
1 მილიონი ლარი შეადგინა. აი 2016 წელს ზარალი 1.600.000 ლარი იყო. კომპანიის აქტივები კი 14 მილიონ ლარს შეადგენს და ფინანსური ანგარიშგების მიხედვით კომპანიას საბანკო ვალდებულებები მხოლოდ 4 მილიონი ლარია. და კომპანია ომეგა 2 2017 წლის განმავლობაში თამბაქოს ნაწარმის დისტრიბუციას, ავტომობილების იმპორტსა და რეალიზაციას, ავტოსათადარიგო ნაწილებისა და საბურავების იმპორტსა და რეალიზაციას, სამშენებლო სარემონტო მომსახურებას, ალკოჰოლიანი და უალკოჰოლო სასმელების იმპორტსა და რეალიზაციას, ნაყინის წარმოებას და რეალიზაციას ახორციელებდა. საკმაოდ მრავალმხრივია მათი საქმიანობა. უაცრავად, კომპანიის მთლიანი აქტივები თითქმის 40 მილიონ ლარს შეადგენს. და ფინანსური ანგარიშგების მიხედვით 2017 წლის განმავლობაში ომეგა 2 შემოსავლებმა 29.400.000 ლარი შეადგინა. საანგარიშო პერიოდისთვის ომეგა 2-ის საბანკო კრედიტების სახით 39.5 მილიონიანი დავალიანება ერიცხებოდა, აქედან 2.5 მილიონი დაიფარა, ხოლო დავალიანების სახით დარჩენილია 36.900.000. ვალდებულებებს შორის ყველაზე დიდი 33.400.000 საქართველოს ბანკის მიმართ ვალი ირიცხება და ანგარიშგების მიხედვით საანგარიშო პერიოდში ომეგას კრედიტის ძირითადი თანხა არ დაუფარავს. ომეგას ასევე აქვს თითქმის 5 მილიონი ვალი ქართულ ბანკის წინაშე და 1.200.000 ვალი კორსტანდარტ ბანკის წინაშე. ომეგა 2-ის 100%-იანი წილი ასევე პანამაში დაფუძნებულ კომპანია Velsan Trading Corporation-ს ეკუთვნის და კომპანიაში აღნიშნულია, რომ დასაქმებულია 442 ადამიანი. ბანკები ვახსენეთ და 2018 წლის ნოემბერში წინა თვესთან, ანუ ოქტომბერთან შედარებით, კომერციული ბანკების მიერ ლარში გაცემული სესხების მოცულობა 82 მილიონი ლარით, ხოლო უცხოურ ვალუტაში გაცემული სესხები 187 მილიონი დოლარით გაიზარდა. ბოლო ერთ წელიწადში ლარში გაცემული სესხები 2 მილიარდ 100 მილიონი ლარით არის გაზრდილი, ხოლო უცხოურ ვალუტაში გაცემული სესხები კი 808 მილიონი დოლარით. 1 დეკემბრის მდგომარეობით ორივე ვალუტაში ერთად ბანკების მიერ 26 მილიარდ 300 მილიონი ლარის სესხი არის გაცემული და საერთო სესხებში უცხოურ ვალუტაში გაცემული სესხების წილი 56.17%-ზე დაფიქსირდა. ერთი წლის წინ სხვათა შორის ეს მაჩვენებელი მეტი იყო შედარებით, ეს იყო 58.3%. სხვათა შორის ნოემბერში ბანკების მიერ გაცემული სამხმარებლო სესხები 6 მილიონი ლარით გაიზარდა. გრძელვადიანი სამხმარებლო სესხები 24 მილიონით არის გაზრდილი, ხოლო მოკლევადიანი 18 მილიონით შემცირებული. მიმდინარე წლის ნოემბერში გაცემული სესხების საშუალო საბაზრო საპროცენტო განაკვეთმა 11.9% შეადგინა, ოქტომბერში აღნიშნული განაკვეთი 11.2 იყო. ბოლო ერთ წელიწადში სესხების საშუალო საპროცენტო განაკვეთი ჯამში 0.9%-ით, უკაცრავად პუნქტით 60% არის შემცირებული. ეხლა ცოტა შედარებით მძიმე სანახავად საყურებელი კადრები უნდა შემოგთავაზოთ, რომელიც გუშინ გავრცელდა აფხაზეთიდან, სადაც საქართველო-რუსეთის საზღვართან მანდარინის სავსე ტვირთმზიდებს ცლიან და სავარაუდოდ პროტესტის ნიშნად რუსეთის საზღვართან აფხაზი ფერმერები და გლეხები ყრიან თავის მანდარინს. დიდი ალბათობით თემა აფხაზური მანდარინის ექსპორტს ეხება და შექმნილ პრობლემებს, როგორც ფასზე, ასევე მის გადატვირთვაზე რუსეთის ფედერაციაში. აფხაზები მათ ეროვნულ ბრენდს რუსეთის საზღვართან ყრიან, აი ესეთი ვიდეო იყო Facebook გვერდზე. რუსული Facebook გვერდი არის Legion Informaционная оборона და მოსახლეობამ ეს მანდარინი საქართველოს-რუსეთის საზღვართან პროტესტის ნიშნად დაყარა. საქართველოს გარემოსდაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინფორმაციით კი 24 დეკემბრის მონაცემებით მანდარინის ექსპორტმა 23.720 ტონა შეადგინა. გასულ წელს ამავე პერიოდში ექსპორტირებული იყო 18.250 ტონა. წლევანდელი მოსავალი ერთ-ერთი საუკეთესოა, რაც ექსპორტის ცხადია მეტშესაძლებლობას იძლევა და ძირითადი საექსპორტო ქვეყნები კვლავ რჩება. და აგერ ვნახოთ, ჩვენივრად არის გაკეთებული. დავხელოვნდით როგორც იქნა გრაფიკა. რუსეთი
15,240 ტონა. უკრაინა 5,293, მესამე ადგილზეა სომხეთი, რომელიც მოგვიმარაგებია 2,578 ტონით. და შემდეგ უკვე მოდის შედარებით ნაკლები საექსპორტო განატანი, საუბარია ყაზახეთზე 128 ტონა, უზბეკეთზე 261, ბელორუსეთში 120 ტონა და ყირგიზეთში და ლატვიაში შესაბამისად 60 და 40. შორის მანდარინზე საბითუმო ფასი 40-დან 70 თეთრამდეა. ამასთან აღსანიშნავია, რომ სამრეწველო გადამუშავებისთვის ქარხნების მიერ მიღებული არასტანდარტული მანდარინის რაოდენობამ პირველი 23 დეკემბრიდან ჩათვლით 6,822 ტონა შეადგინა. გასული წლის ანალოგიური პერიოდისთვის აღნიშნული მაჩვენებელი შეადგენდა 6,729 ტონას. სხვა შორის რუსულ საიტებსაც გადავავლე ამასობაში თვალი გადაცემის მომზადებისას და ეს ინფორმაციასაც ავრცელებენ, რომ რუსეთი გახდა საქართველოს საახალწლო პროდუქციის, ესე იგულისხმება მანდარინი, მთავარი იმპორტიორი. სტატისტიკა სრულად ემთხვევა. მინდა გითხრათ, რომ დამახინჯებას ადგილი არ აქვს და პირდაპირაც წერენ, რომ შარშან საქართველოს ჯამში 18,250 ტონა მანდარინი გაიტანა, ანუ შამაიტანა ჩვენთანო. იმასაც წერენ, რომ რუსეთის და უკრაინის შემდეგ საქართველოს ყველაზე მეტი მანდარინი სომხეთს მიაწოდა და ჯამში წლევანდელი ექსპორტი რუსეთში ლამის უტოლდება შარშანდელ მთელ მოსავალს. ესეთი აღნიშნებია გაკეთებული. არ ვიცი რატო გადავწყვიტე, რომ ეს ყველაფერი მანდარინის თემაზე მოვხდარიყო, მაგრამ ფაქტია, რომ მანალ ლაპიაშვილის შემოსვლის დრო არის ეთერში. იმას მივესალმები. ეთყობა იმის დიზაინის ამბავია, რომელიც დავით ქართველიშვილმა მოაწყო წლევანდელ ჩვენ სტუდიაში ანა. შესაძლოა, მაგრამ დღეს რატომღაც გამოვაკლდი ფერებს საქმიანი დილის მთავარ მიმართულებაზე, შედარებით მუქად ვარ წარმოდგენილი, მაგრამ სამაგიეროდ მანდარინის თემას გავაგრძელებ, ოღონდ რუსეთს შევეშვები და კიდევ უფრო საინტერესო ბაზარზე მოგიყვებით. თვალ მანდარინიც არ იქნება ეს ყველაფერი. ქართული ვაშლის ჩიფსები, ენკენი შესაძლოა 2019 წელს ამერიკის ბაზარზე გავიდეს. ამ ეტაპზე ამერიკაში ქართული ვაშლის ჩიფსები სატესტო რეჟიმშია გაგზავნილი და სპეციალისტების საბოლოო დასკვნას ელოდებიან. შესაძლოა ვაშლის ჩიფსი ჩინეთის ბაზარზეც მოხვდეს, როგორც კომპანიის დამფუძნებელი შალვა მდინარაშვილი ამბობს, ამერიკის ბაზარზე 2019 წლიდან დიდი მოლოდინები არსებობს. რაც შეეხება ჩინეთს, ეს გარკვეული დროის შემდეგ გახდება ცნობილი, თუმცა იმასაც ადასტურებს, რომ ჩინეთში სინჯები ასევე გაგზავნილია. ამ ეტაპზე ენკენი წითელი ვაშლისგან წარმოებულ ჩიფსებს უშვებს, თუმცა 2019 წლიდან ბაზარზე უკვე მწვანე ვაშლის ჩიფსებსაც შესთავაზებენ მომხმარებლებს. ქართული ვაშლის ჩიფსები პირველად 2017 წლის დეკემბერში გამოჩნდა გაყიდვებში. ვაშლის შრობის მიმართულებით დაიწყო აგრარული უნივერსიტეტის კვების ტექნოლოგიის და ბიზნესის მიმართულების 3 სტუდენტმა სწორედ ამ დროს მუშაობა და სხვადასხვა მცირე საგრანტო კონკურსში გამარჯვების შემდეგ მათ ჰქონდათ რომ შესაძლებლობა დაეხვეწათ ეს იდეა და დაახლოებით წელიწადნახევრის წინ უკვე შეძლეს რომ გამოეშვათ სტარტაპ საქართველოს დახმარებით, სადაც 100,000 ლარის ოდენობის გრანტი მიიღეს პირველი ჩიფსები. ცოტა სხვა მიმართულებითაც უნდა გადავიყვანო. გიორგი, დღევანდელი საქმიანი დილა, იცი თუ არა, ყველაზე ხშირად რომელ პაროლს იყენებენ მსოფლიოში და რომელია ყველაზე მარტივი პაროლები? ვიცი. მახსოვს შაშანდელიდან 1-დან 8-ს ჩათვლით, ყველაზე მარტივად ესე მიყოლებით. ჩემი შვილები როგორც ითვლიან, დაახლოებით აი მამამაში ლიდერობდა ეგრეთ წოდებული კოდები თუ პრინციპში წელსაც დიდად არ განსხვავდება რეალობა, წლიდან წლამდე მთელი მსოფლიოს მასშტაბით აქ დიდი ზრდა-დაცვლილება არ აქვს, მიუხედავად იმისა, რომ საინფორმაციო ომებთან დაკავშირებით და ინფორმაციის დაცულობასთან დაკავშირებით კიდევ უფრო მეტი პრობლემის წინაშე ვდგავართ. მაგრამ ფაქტი არის, რომ უმრავლესობა მაინც ძალიან მარტივ მიდგომას ირჩევს, სხვათა შორის პაროლის დაიწყება დიდი პრობლემა არის და ეტყობა ამ ორ შორის არჩევას მაინც სიმარტივისკენ აკეთებენ. მოკლედ, ამერიკულმა პროგრამული უზრუნველყოფის კომპანიამ Splash Data 2018 წლის ყველაზე სუსტი პაროლები კიდევ ერთხელ დაითვალა და აღმოჩნდა, რომ მომხმარებლები ყველაზე ხშირად ჰაკერებისაგან ძალიან შორს მდგომი ადამიანებისთვის ადვილად გასატეხ პაროლებს იყენებენ. მაგალითად 1-დან 6-ის ჩათვლით რიცხვების თანმიმდევრობას, 1-დან 9-ის ჩათვლით რიცხვების თანმიმდევრობას და სიტყვას password და სხვა ასეთ მარტივ კომბინაციებს. წარმოიდგინეთ, კომპანიის მიერ გამოვლენილი ასეთი 30 პაროლი არსებობს, ზოგი ისეთი არის, ვერც კი წარმოიდგენ ეს ასეთი პაროლად როგორ შეიძლება გამოიყენოთ.
უნდა აღვნიშნოთ, რომ splash data სპეციალიზებულია უშუალოდ პაროლების მიმართულებით და 10 წელზე მეტია, რაც ეს კომპანია მსოფლიოს მასშტაბით სხვადასხვა კიბერუსაფრთხოებაზე ზრუნავს. 2018 წლის ყველაზე სუსტ პაროლებს კომპანიამ სახალისო ვიდეო რგოლიც მიუძღვნა, რომელზეც ახლა თქვენ ეკრანზეც ხედავთ. პარალელურ რეჟიმში კი ყველაზე მარტივად გამოსაცნობი პაროლების მხოლოდ 10-ს გაგაცნობთ. როგორც გითხარით, ლიდერებს შორის არიან 1-დან 6-მდე რიცხვების თანმიმდევრობა, სიტყვა პასვორდი, 1-დან 9-ის ჩათვლით რიცხვების თანმიმდევრობა, 1-დან 8-ის ჩათვლით რიცხვების თანმიმდევრობა, 1-დან 5-მდეც კი 6 ცალი ერთიანი, 1-დან 7-მდე რიცხვების თანმიმდევრობა, მერვე ადგილს იკავებს სიტყვა sunshine. Qwerty არის მე-9 პოზიციაზე, I love you მე-10-ზე, princess მე-11-ზე, admin welcome და 6 ცალი 6-იანიც კი მოხდა მარტივი პაროლების ჩამონათვალში. მე მგონი შენ 10-ს გასტი. ხო, ძალიან საინტერესო იყო სხვათა შორის ეს. ხო, არა, ცალსახად საინტერესოა, იმიტომ რომ იხვეწება. მე მგონი ნახე 1-დან 6-მდე იყო პირველ ადგილზე მყოფი და უკვე ეზარებათ კიდე ბოლო რაღაცა 3. ხო, 8-დან 9-მდე ასლა. არა, ფაქტია, რომ საინტერესო ამბავი გამოვიდა. მეც მინდა კიდევ ერთი კვლევების შედეგები გაგაცნო. ცხადია ჩვენს საქმიან მაყურებელთან ერთად. კვლევის შედეგები, რომელიც ეჯენსიას ეკუთვნის, რომლის მიხედვითაც ნიუ-იორკი 2018 წელს საქმიანი ტურიზმის მიმართულებით საჩვენო ამბავია, ლიდერობს, რეიტინგში მეორე ადგილზე ლონდონია, მესამეზე პარიზი. ანგარიშის თანახმად 2018 წელს შეერთებული შტატების მეგაპოლის საქმიანი ვიზიტი და 10%-ით მეტი სტუმრობდა ვიდრე დიდი ბრიტანეთის დედაქალაქს და ბიზნეს ტურისტებისთვის ყველაზე პოპულარული და მოთხოვნადი ქალაქების ტოპ 5-ში მოხვდა ასევე შანხაი და ტორონტო. მიუხედავად იმისა, რომ შესანიშნავ სამეულში ამერიკულ ევროპული ქალაქები მოხვდნენ და ლიდერობენ, მთლიანობაში რეიტინგი მაინც აზიური დომინაცია არის ეჯენსიას მონაცემებით. ბოლო 4 წლის განმავლობაში მსოფლიოს საქმიანი ტურიზმი თითქმის 100%-ით არის გაზრდილი. და მიმდინარე წელს სხვათა შორის აი ამ ქალაქებში, ჩემო მეგობრებო, და ძირფასო ანა, ძალიან მნიშვნელოვანი რამდენიმე ბიზნეს გარიგება შედგა, რომელსაც გემრიელად მოუყარა თავი ბიზნეს პრეს ნიუსმა და ბიზნეს სუბიექტებს შორის აი მიღწეული შეთანხმებების მხოლოდ მცირედ ნაწილს შემოგთავაზებ. Volkswagen-ის და Ford-ის ალიანსის შექმნა მიმდინარე წელს გახდა ცნობილი. საუბარია გერმანულ ავტოკონცერნ Volkswagen-ის და ამერიკული ავტოკორპორაცია Ford Motor-ის ალიანსის შექმნაზე. ამის შესახებ Volkswagen-ის ხელმძღვანელმა Herbert Diess-მაც განაცხადა, აღნიშნა, რომ ეს ალიანსი Ford-ს მისცემს საშუალებას პოზიციები ევროპის ბაზარზეც გაიმყაროს, ხოლო Volkswagen შეუძლია საკუთარი წარმოება შტატებში Ford-ის ქარხანით საშუალებებით გამოიყენოს. ძალიან მნიშვნელოვანი იყო და ჩვენც გიყვებოდით ბევრ თემაზე. საუბარია AT&T-ის მიერ Time Warner-ის შეძენაზე, არნახულ 91 მილიარდ დოლარად. AT&T მედია კომპანია ზე შეძენა შეთანხმება დახურა, ეს კი მას შემდეგ მოხდა, რაც განაცხადა, რომ ამერიკის იუსტიციის სამინისტრო ხელს ვერ შეუშლიდა აღნიშნული შენაძენის განხორციელებაში. შედეგად ლეგენდარული Warner Brothers და ტელეკომპანია CNN-ების და HBO-ს მფლობელიც გახდა. AT&T ცნობისთვის ამერიკის ფედერალურმა საოლქო სასამართლომ ამერიკის იუსტიციის სამინისტროს არჩეული განხილვაში არ მიიღო, რომელიც ითხოვდა აღნიშნული შესყიდვის აკრძალვას კონკურენციის შესახებ კანონის დარღვევის გამო. თუმცა სასამართლომ ამის საშიშროება ვერ დაინახა და კომპანიებს შერწყმის უფლება მისცა. AT&T Time Warner-ის შეძენის სურვილის შესახებ ჯერ კიდევ 2016 წელს გამოაცხადა შეთანხმების მოცულობა, რომლის გადახდაც მოხდება აქციებითა და ნაღდი ფულით, როგორც გითხარით, არნახულად დიდი 91 მილიარდი დოლარი იყო. Amazon-მა ონლაინ აფთიაქი ფილპაკი შეიძინა, უმსხვილეს ონლაინ მაღაზიამ კომპანია ონლაინ Amazon-მა აფთიაქი ფილპაკი განაცხადით თავად გააკეთა. Bloomberg-ი შიდა წყაროებზე და აღნობით წერდა, რომ გარიგების თანხა სავარაუდოდ $1 მილიარდი გახლდათ.
Starbucks-ის და Alibaba სტრატეგიულ პარტნიორობაზე შეთანხმება არ უნდა გამოგჩეს ამ ჩამონათვალში. ამერიკულმა Starbucks-მა, რომელიც სოფლიოს ყავახანების უმსხვილეს ქსელს ფლობს და ჩინურმა ინტერნეტ გიგანტმა Alibaba-მ 2018 წელს გამოაცხადეს ეს სტრატეგიული პარტნიორობის შეთანხმება და სწორედ აი ამ შეთანხმების თანახმად Starbucks-ის თანამშრომლებს Alibaba-ში შემოვალ საკვანძო კომპანიებთან, მათ შორის კვების მიწოდების სერვისის კომპანია LMS-თან, სუპერმარკეტების ქსელ Hema-სთან და ასევე კომპანიებთან Tmall, Taobao და Alipay-სთან უწევს ძალიან ახლო საქმიანი კომუნიკაცია. ჰოლდინგი Comcast-ი Sky-ს ყიდულობს, ესეც Bloomberg-ი იყო, თანხა 39 მილიარდი იყო. ამ აქტივმა Comcast-ის პოზიციები უნდა გაამყაროს Netflix-თან და Amazon-თან ბრძოლაში. Good luck. 2018 წელს კომპანიამ გადაწყვიტა გაფართოვდეს ამერიკის ფარგლებს გარეთ, რათა გახდეს გლობალური ლიდერი სატელეკომუნიკაციო სფეროში. Michael Kors-ის თემას მინდა კიდევ ერთ შევეხო, როცა მან მიმდინარე წელს არც მეტი არც ნაკლები Versace-ის იტალიური მოდის სახლის მფლობელი გახდა. ბრენდი 2 მილიარდ და 100 მილიონ დოლარად იქნა შეძენილი და ცნობისთვის კომპანიის 80% Versace-ის ოჯახის წევრებს ეკუთვნის, ხოლო 20% კომპანია Blackstone-ს. შეგახსენებ, რომ Michael Kors-მა 2017 წელს $1.2 მილიარდად ფეხსაცმლის წარმოებელი კომპანია Jimmy Choo's შეიძინა. და Bloomberg-ის ინფორმაციით კომპანია მრავალპროფილიანი მოდების სახლის ინდუსტრიის შენებას გეგმავს. და ჩინური ჯილის შეფი გერმანული Daimler-ის, ეხა ეს როგორ გამორჩებოდა, Daimler-ის აქციონერი გახდა. ჩინური საავტომობილო კომპანია ჯილის მფლობელი და მთავარი აღმასრულებელი ცნობილი ჩინელი ბიზნესმენი Li Shufu არის. იგი Daimler-ის აქციების თითქმის 10%-ის მფლობელი გახდა. ამგვარად გერმანული ინდუსტრიული გიგანტის უმსხვილესი აქციონერია, მის ხელთ არსებული პაკეტის ფასი $9 მილიარდ შეადგენს და ცნობილია, რომ ჯილის Daimler-თან ალიანსის შექმნა სურდა, რაც მისთვის გერმანული გიგანტის ელექტრომობილების ტექნოლოგიებს ხელმისაწვდომს გახდი და Daimler-ის ჯგუფის მთავარი მარგალიტი Mercedes-Benz-ი და მისი ქვებრენდებია და აქამდე Daimler-ის უმსხვილესი აქციონერი კუვეიტის საინვესტიციო კომპანია იყო, რომელიც აქციების 6.8%-ს ფლობდა. Nestle Starbucks-ის პროდუქციის გაყიდვის უფლება მოიპოვა და როგორც Bloomberg-ი წერდა, ეს შეთანხმება 7 მილიარდ 15 მილიონი დაჯდა. შვეიცარიულმა კომპანიამ ეს უფლება უადო მიიღო და სამუშაოდ Starbucks-ის 500 თანამშრომელიც გადავიდა. ამასთან კომპანიას მიეცა უფლება გამოიყენოს ბრენდის სახელი ყავის აპარატების კაფსულების Nespresso-ს და Dolce Gusto-ს წარმოებაში. ეს შეთანხმება არ ითვალისწინებს Starbucks-ის მოხმარებისთვის მზა პროდუქციის გაყიდვების უფლებას. და Coca-Cola-მ ყავახანა Costa Coffee $5 მილიარდ შეიძინა, ბაბა. ეს წლის უმსხვილესი გარიგებაა. Coca-Cola-ს მიერ ყავახანა Costa Coffee შეძენა, როგორც შეთანხმების მიღწევის შემდეგ Costa Coffee-ის მფლობელმა კომპანია White Bread-ში განაცხადეს, გადაწყვეტილება დირექტორთა საბჭომ ერთმანეთს მიიღო. მიიღებდა, აბა რა იქნებოდა, მაგრამ მაგათმა რა იციან, რომ ჩვენ საქართველოში არც Costa Coffee შეწენა გჭირდება და არაფრის, ისეთ მშვენიერი და არაჩვეულებრივი Coca-Cola გვაქვს ყავის გემოთი, რომელზეც ახლა ალბათ წინა საახალწლოდ განსაკუთრებით გაღემებული თემურჭყონია იღიმის და მისმეს. საუკეთესო წინა საახალწლო მოკითხვებით ბატონო თემურ. კარგი, გადავიდეთ დანარჩენ ამბებზე, დრო უკვე გაგვიძელდა პროლოგი. აუდიტის სამსახურის ინფორმაციით ოზურგეთის მუნიციპალიტეტში მიწები უკანონოდ საეჭვოდ და რეალურად საბაზრო ფასზე მნიშვნელოვნად იაფად იყიდებოდა. სემეკმა ბუნებრივი აირის ტარიფი შეამცირა, რის ხარჯზე დაკორექტირდა გაზის ფასი და საიდან ფინანსდება სხვაობა, ამასაც შევეცდებით, რომ რამდენიმე წამში მოვიყვეთ. სოფლის მეურნეობის სამინისტრომ კი ადგილობრივ სამხმარებლო ბაზარზე ჩამოსასხმელი ღვინის რეალიზაციის ფასიც დაამტკიცა. ოზურგეთის მუნიციპალიტეტში მიწები უკანონოდ საეჭვოდ და რეალურ საბაზრო ფასზე მნიშვნელოვნად იაფად იყიდებოდა. გუშინ ეს თემა კარგად დაატირაჟირა თამუნა დემეტრაშვილმა BMG-ზე. ამ დასკვნამდე აუდიტის სამსახური მიდის, რის საფუძველზეც მომზადდა BMG-ზე ყველა ეს მასალა, რომელმაც მუნიციპალიტეტის 2016-17 წლის საქმიანობა შეისწავლა და უწყება პრივატიზების პროცესში სრულ გამოძიებას ითხოვს. აუდიტის სამსახურის მიერ გამოქვეყნებული დოკუმენტების მიხედვით 2016-17 წლებში სულ 282 მიწის ნაკვეთია გასხვისებული, მათ შორის ნაკვეთები ზღვისპირა ზოლშიც.
შედეგად საბიუჯეტო შემოსავალი 1.394.000 ლარი შეადგინა და აუდიტის სამსახურს მიაჩნია, რომ რეალურად შემოსავალი 10-ჯერ მეტი უნდა ყოფილიყო. აუდიტის სამსახურის მონაცემებით ნაკვეთები 25-დან 50 თეთრამდე იყო შეფასებული. ზღვისპირა ზოლში კი 2.5 ლარიდან 10 ლარამდე უწყება მიწების ფასებზე მოკვლევა თავად ჩაატარა და დაადგინა, რომ ზღვისპირა ზოლში მიწები რეალურად 50-დან 150 ლარამდე ღირს. სხვა ნაკვეთები კი ლარიდან 2-მდე. უწყებებისთვის დამატებით ეჭვებს ასევე ის იწვევს, რომ აუქციონები არ არის ელექტრონული, არამედ მხოლოდ ეგრეთ წოდებული საჯარო გამოცხადების ფორმით ტარდება. მაკონტროლებელი უწყების შეფასებით ამ თემასთან დაკავშირებით საპრივატიზაციო პროცესი მნიშვნელოვანი დარღვევებით იყო წარმართული და არსებობს მაღალი რისკი, რომ მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელები მიწების შემფასებელი და ქონების შეძენით დაინტერესებული პირები ფინანსური ინტერესებიდან გამომდინარე შეთანხმებულად მოქმედებდნენ. აუდიტის დასკვნაში კონკრეტული ფაქტებიც არის მოცემული. მაგალითად, ერთი არის ასეთი, რომ სოფელ შრომაში ზღვიდან 550 მეტრში მუნიციპალიტეტმა 30 თეთრად შეაფასა და გაყიდა 6,000-მდე კვადრატული მეტრი მიწა. მაშინ, როცა რამდენიმე თვით ადრე მის მომიჯნავედ 10 ლარად ჰქონდა შეფასებული და გაყიდული ტერიტორია. აუდიტის ჯგუფმა დაადგინა ისიც, რომ ზღვისპირა ზოლში ამ სოფელში მიწების საბაზრო ფასი რეალურად 50-დან 100 ლარამდე მერყეობდა. აქვე უნდა დავამატოთ ისიც, რომ გარდა მიწების გასხვისებისა, აუდიტის სამსახურმა ოზურგეთის მუნიციპალიტეტში სხვა დარღვევებიც აღმოაჩინა. მაგალითად, დასკვნის მიხედვით, ოზურგეთის მუნიციპალიტეტებს 12 ავტომანქანა უნდა მომსახურებოდათ, თუმცა მათი რაოდენობა არც მეტი არც ნაკლები 130 საჭარბებდა. ოზურგეთის მუნიციპალიტეტს საკუთრებაში ჰყავდა 4, თუმცა იჯარით კიდევ 53 ავტომანქანა ჰყავდა აყვანილი. რაც შეეხება ოზურგეთის თემის მუნიციპალიტეტს, მას საკუთრებაში ჰყავდა 7 და იჯარით კიდევ 81 მანქანა. აუდიტის სამსახურმა გაარკვია, რომ იჯარით აყვანილი ყველა მანქანა მუნიციპალიტეტის თანამშრომლების საკუთრება იყო. ამ მანქანების ექსპლუატაციაზე კი 2016-17 წლებში ჯამში ბიუჯეტიდან 436,000 ლარის საწვავი დაიხარჯა. კიდევ ერთი საინტერესო აღმოჩენა, ესეც ოზურგეთის მუნიციპალიტეტში აუდიტის დასკვნით ის არის, რომ თანამშრომელთა საქმეს დაქირავებული კომპანია ასრულებდა. თვითმმართველობამ საფინანსო საკონსულტაციო მომსახურებაზე ხელშეკრულება კომპანია დაუპლიუს გაუფორმა. კომპანიას ევალებოდა საფინანსო საბიუჯეტო საქმიანობის თაობაზე მოთხოვნილი ნებისმიერი კონსულტაციის მომზადება და მიწოდება. ასევე ყოველთვიურად აწვდიდა ინფორმაციას მუნიციპალიტეტს საკანონმდებლო ცვლილებების შესახებ, რაც დაკავშირებული იყო თვითმმართველობასთან. თუმცა ამ სამუშაოების შესასრულებლად მუნიციპალიტეტს ჰყავდა 19 თანამშრომელი, რომლებიც საფინანსო საბიუჯეტო სამსახურში იყვნენ დასაქმებულები და ანაზღაურებას 2 წლის განმავლობაში ჯამში 284,000 ლარის ოდენობით იღებდნენ. ახლა სხვა თემებზე უნდა გადავიდეთ, თუმცა აუდიტის დასკვნას კიდევ დავუბრუნდებით ოღონდ სხვა რეგიონთან დაკავშირებით. მარეგულირებელი კომისიის გადაწყვეტილებით თბილისსა და რეგიონების მოსახლეობის 90%-ზე მეც ბუნებრივი გაზი უმნიშვნელოდ, მაგრამ მაინც გაუიაფდებათ. ყანწრასგაზ თბილისის აბონენტები 14,000 თეთრით ნაკლებს გადაიხდიან, სოკარ-ჯორჯია გაზის აბონენტები კი 11,000 თეთრით კუბურ მეტრზე, საქორგაზის არეალში კი ტარიფი 12,000 თეთრით შემცირდება. სხდომის დასრულების შემდეგ, რომელიც გუშინ გაიმართა, სემეკის თავმჯდომარე მირინა მილურავამ განმარტებები გააკეთა სამხმარებლო ტარიფის კომპანიებმა, მისი თქმით, ერთმანეთი დააბალანსეს და შედეგად არათუ უცვლელი დარჩა ტარიფი, არამედ შემცირების შესაძლებლობაც გაჩნდა. მთავარი კომპონენტი, რამაც შესაძლებლობა მოგცა, რომ სამომხმარებლო ტარიფები შეგვენარჩუნებინა მოქმედ დონეზე, არის მთავრობის გადაწყვეტილება, რომ სოციალური გაზის ფასი, რომელიც მოქმედ ტარიფში იყო გათვალისწინებული, შემცირებულიყო. თუმცა ხაზგასმით უნდა აღნიშნო ის, რომ განაწილების ტარიფი, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი განაწილების ლიცენზიატებისთვის, სადაც არის პრაქტიკულად ასახული ყველა ის სასიცოცხლო დაუცილებელი ხარჯი, გულისხმობ ხელფასებს, არემონტო ხარჯებს და ასე შემდეგ. ეს ტარიფები არის გაზრდილი, კომპანიების შემოსავალი ამ ნაწილში გაზრდილია იმისთვის, რომ მათ შეუფერხებლად განაგრძონ საქმიანობა, სოკარებს გულისხმობ, შეუფერხებლად განაგრძონ საქმიანობა და ბუნებრივი გაზის მიწოდება რეგიონებისთვის. სახელმწიფო მიიღო გადაწყვეტილება და მოახდინა გაზის ფასის სუბსიდირება, შესაძლებელი გაზის ფასის
სუბსიდირება და ამ გადაწყვეტილებამ საშუალება მისცა სემექს, რათა გაზის სამხარებლო ტარიფები დარჩეს უცვლელი და მცირედი შემცირებაც კი მოხდეს. იყო რა თქმა უნდა გარკვეული მოლოდინი იმასთან დაკავშირებით, რომ გაზის ტარიფები, სამხარებლო ტარიფები უნდა გაზრდილიყო და აქ საფუძვლად ამას ედო თუნდაც ის ინტენსიური საინვესტიციო პროგრამა, რომელსაც სახელმწიფო კერძო კომპანიები ახორციელებენ საქართველოს გაზიფიცირების მიმართულებით, მაგრამ სახელმწიფომ გამონახა გზა, რათა ეს ინვესტიცია არ აისახოს ტარიფში, არ დააწვეს მოსახლეობას. მოსახლეობისათვის ბუნებრივი გაზის მცირედ გაიაფების მიზეზები, როგორც მოისმინეთ, ეკონომიკის მინისტრის მოადგილემ ნათია თურნავამ განმარტა. ის ამბობს, რომ სახელმწიფომ აზერბაიჯანიდან მისაღები სოციალური გაზის ფასის სუბსიდირება გადაწყვიტა, რაც ნავთობის და გაზის კორპორაციის ხარჯზე მოხდება. შესაბამისად, მოსახლეობას მომავალი 1 წლის განმავლობაში ტარიფის ზრდა არ ემუქრება. თუმცა ზუსტი რიცხვი რა დაუჯდება ბიუჯეტს, სწორედ ეს სუბსიდირების ნაწილი ჯერჯერობით არ ვიცით. სახელმწიფო მიიღო გადაწყვეტილება და მოახდინა გაზის ფასის სუბსიდირება, შესაწყიდი გაზის ფასის სუბსიდირება და ამ გადაწყვეტილებამ საშუალება მისცა სემექს, რათა გაზის სამხარებლო ტარიფები დარჩეს უცვლელი და მცირედი შემცირებაც კი მოხდეს. იყო რა თქმა უნდა გარკვეული მოლოდინი იმასთან დაკავშირებით, რომ გაზის ტარიფები, სამხარებლო ტარიფები უნდა გაზრდილიყო და აქ საფუძვლად ამას ედო თუნდაც ის ინტენსიური საინვესტიციო პროგრამა, რომელსაც სახელმწიფო კერძო კომპანიები ახორციელებენ საქართველოს გაზიფიცირების მიმართულებით, მაგრამ სახელმწიფომ გამონახა გზა, რათა ეს ინვესტიცია არ აისახოს ტარიფში, არ დააწვეს მოსახლეობას. ენერგომატარებელი კომპანიები სემეკის გადაწყვეტილებას კრიტიკულად შეხვდნენ. მოდით მოვისმინოთ მათი კომენტარები და უკვე შემდეგ გაგაცნობთ ამინდის პროგრესაც. რეგულირებული კომისიის საბოლოო კალკულაცია ჩვენთვის ცნობილი გახდა მხოლოდ გუშინ დღის მეორე ნახევარში. შესაბამისად, ის პრეტენზიები რაც ჩვენ გქონდა აღნიშნულ საკითხებთან მიმართებაში წარმოვადგინეთ მხოლოდ დღეს, დეტალურად არ განგვიხილია ფიზიკურად ამის შესაძლებლობა და საშუალება ჩვენ არ გქონდა დროის უქონლობის გამო. ჩვენი პრეტენზიები დავაფიქსირეთ კომისიის ხდომაზე, რეგულირებული კომისია მიიღო გადაწყვეტილება და დაადგინა ტარიფი. რაც შეეხება ტარიფს და მის კონკრეტულ კალკულაციას, ჯერჯერობით ჩვენთვის უცნობია თუ რა მონაცემებია კონკრეტულად სატარიფო კალკულაციაში. შესაბამისად, როგორც კი ჩვენ ინფორმაციას გამოვითხოვ და გვექნება, ასე ვთქვათ, შეფასების საშუალება, შემდეგ გავაკეთებთ განცხადებას. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. როგორც აკვირდით, ამინდის დროა გარემოს ეროვნული სააგენტო კი ტრადიციულად ჩვენს პარტნიორებთან ერთად სრულად ინფორმირებულს გვამყოფებს. ამინდი საქართველოში განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან შემავალი ცივი და ნოტიო ჰაერის მასებით. საქართველოში მოსაოდნელია შესაბამისად ღრუბლიანი ამინდი, ნალექი მთიან რაიონებში თოვლიც კი იქნება, მაღალმთაში ძლიერად მოთოვს და ქარბუქსაც ელოდებიან. დასავლეთის მიმართულების ქარი იქროლებს. სოხუმში წვიმა იქნება და 5 გრადუსი, იწვიმებს ბათუმშიც და აქვს 6 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ქობულეთში 5 გრადუსი იქნება, ქუთაისში 4 და ზუგდიდში 5. ყველგან წვიმს. იწვიმებს ოზურგეთშიც, სადაც 4 გრადუსი დაფიქსირდება. ონში 0 გრადუსი იქნება ტემპერატურა, მოთოვს, გორში თოვლჭყაპიან ავარაუდები და 3 გრადუსი, ცხინვალშიც თოვლჭყაპს ელოდებიან და 2 გრადუსს. მარნეულში 4 გრადუსი იქნება, ნალექიანი დღეა მოსაოდნელი, ისევე როგორც რუსთავში, ოღონდ აქ 1 გრადუსით მეტი, 5 გრადუსია მაქსიმალური ტემპერატურა ნავარაუდები. ახალციხეშიც მოთოვს და აქ 1 გრადუსი იქნება, ბორჯომში 2 გრადუსამდე გათბება ჰაერი და აქაც თოვლია ნავარაუდები. პაკურიანში თოვლს და ქარბუქს ელოდებიან და -2 გრადუსი იქნება დღეს. ახალქალაქში -3 გრადუსი დაფიქსირდება და აქაც თოვლი და ქარბუქია დღის განმავლობაში მოსაოდნელი. ისევე როგორც სტეფანწმინდაში, სადაც -2 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა. თელავში ასევე ნალექიან დღეს ელოდებიან, 4 გრადუსი დაფიქსირდება, თბილისში ღრუბლიანი ამინდი არის მოსაოდნელი, ნალექიც გველოდება, იქროლებს ჩრდილო-დასავლეთის მიმართულების ქარი და მაქსიმუმ 5 გრადუსამდე გათბება ჰაერი. ნახოთ იქნება თუ არა დედაქალაქში ეს ნალექი რაიმე ფორმით თოვლთან მიახლოებული, თუმცა თბილისში ამის ფუფუნება ნაკლებად არის ხოლმე, ყველაფერთან ერთად არავინ იცის რა იქნება საახალწლო. დავიდრე ახალი წელი მოვა, ყველა დილა საქმიანია და რა თქმა უნდა საქმიანია საინტერესო სტუმრებთან ერთად. მოდით გადავხედოთ დღევანდელი საქმიანი დილის სტუმრების და თემების ჩამონათვალს და რეკლამის შემდეგ უკვე მათ პირველ ნაწილს უმასპინძლებთ.
27 დეკემბერს დილას საქმიანად იწყებენ დავით ლომიძე, მალხაზ კოხრეიძე, ქეთი თათარაშვილი, ნინო ლაღიძე, ვიკა ქარდალა და მისი სტუმარი ირაკლი კილაურიძე. საქმიანების მორიგ გმირს მანანა მანჯგალაძე გაგვაცნობს. დილა საქმიანია ტელეპილონზე. წელი ფოიერვერკულად დაიწყეს. ამ სტუდიაში ამდენჯერაც მოხვდნენ, იმდენი ჯილდო მოგვიტანეს და წლის ბოლოს უკვე ახალი ოფისის ამბების გასაზიარებლად გვესწრებდნენ. ახალსახლობაც მოასწრეს და დილასაც საქმიანად იწყებენ, თუმცა სანამ თვითონ მოგვიყვებიან უკვე თავიანთი გეგმების შესახებ 2019-ში და 2018-ში შეაჯამებენ, ნინი ლონგურაშვილი დაგვათვალიერებინებს ნექსიას ახალ ოფისს. საბუღალტრო და საკონსულტაციო კომპანიების დამოუკიდებელი ქსელი Nexia International-მა ახალ მისამართზე ბიზნეს ცენტრ King David-ის მეექვსე სართულზე გადაინაცვლა. კომპანია, რომელსაც მსოფლიოს 115-ზე მეტი ქვეყნის 650-ზე მეტ ოფისს შორის წლის კომპანიის ტიტული აქვს მიღებული. ავტორული კომპანია Nexia საკმაოდ მზარდი კომპანია არის გასული წლის და წლევანდელი წლის პერიოდში. საკმაოდ დიდი მაჩვენებლები აჩვენა როგორც ზრდის, ასევე განვითარების დონეზე. საკმაოდ წინ მივიწევთ ადგილობრივ ბაზარზე, როგორც მომხმარებლების, ასევე თვითონ კადრების გაზრდის ხარჯზე. Nexia-ს წევრობა ნიშნავს დანერგო საერთაშორისო სტანდარტები და მუდმივად ზრუნავდე ხარისხის შენარჩუნებასა და კომპანიის განვითარებაზე. ამ გამოწვევებს Nexia TA ქსელში გაწევრინების დღიდან გადაჭერბებით უმკლავდება, რასაც განხორციელებული პროექტები, მიღებული ჯილდოები, კონკრეტული ციფრები და კლიენტების დამოკიდებულება ადასტურებს. ინფრასტრუქტურის მშენებლთა ასოციაციის და Nexia TA Georgia-ს თანამშრომლობა უკვე 2 წელს ითვლის, თუმცა გაცილებით დიდი ხნის ურთიერთობა აქვთ მათ ჩვენს გარკვეულ წევრებთან და პრინციპში ესეც იყო საწინდარი ურთიერთობის დაწყების. გარდა იმისა, რომ Nexia ემსახურება ჩვენ წევრებს განსაკუთრებული და საკმაოდ საინტერესო პირობებით, აუდიტორიული თუ ბუღალტრული მიმართულებით, ჩვენი თანამშრომლობის ფარგლებში ჩვენ არაერთი საინტერესო სემინარი, ტრეინინგი და საინფორმაციო შეხვედრა ჩავატარეთ. ან პროფესიონალიზმით, არიან კლიენტზე ორიენტირებულები, არის სამი ახალგაზრდა პარტნიორი, რომელიც ენთუზიაზმით მთელ გუნდთან ერთად ქმნიან იმ ფასეულობას, რომელსაც დღეს საქართველოს ბაზარზე უკვე ბევრი ჩვენი სექტორის, სამშენებლო სექტორის და არა მარტო კომპანია იცნობს, როგორც წარმატებულ აუდიტორულ კომპანიას, რომელიც თავაზობს მრავალ სერვისს. დაახლოებით 3 წლის წინ დაგჭირდა ესეთი მაღალი დონის გამოსვლი კომპანიასთან ურთიერთობა და ბაზრის კომპანიებთან გაკითხვა გამოკითხვით მივაგენთ ეს კომპანიას, როცა ახალ ნაბიჯებს დგავდა, ბაზარზე შემოსასვლელად და იმის მიერ თანამშრომლობთ და რა ვიცი, ძალიან მოხარულები ვართ ამ კომპანიასთან, აბსოლუტურად ჩვენ ურჩიეთ დაახლოებით 50 კომპანიას ურჩიეთ კიდე რომ Nexia-სთან დაიდო ხელშეკრულება და რა ვიცი, ჩვენივად ართმევენ თავისთავად და ძალიან მოხარული ვარ, რომ ესე ფართოვდებიან და ვითარდებიან და ახალ ნაბიჯზე საფეხურზე გადაყავთ საქართველოს ეკონომიკა და ზოგადად ბუღალტრული მომსახურება. კომპანიის წარმატებებმა და Nexia TA-ის გუნდის თავდაუზოგავმა შრომამ პირველად საქართველოში მსოფლიოს მასშტაბით წლის საუკეთესო კომპანიის ტიტულის მოპოვება დაიმსახურა. შესაბამისად, მათი დამსახურებით არაერთი ქვეყნის წარმომადგენლის მხრიდან საქართველოში ინვესტიციის თაობაზე შემოთავაზებები გააქტიურდა. ფოიერვერკი, რომელიც აღწერა ანა ლაპიაშვილმა, სხვა შორის ჯერ კიდევ არ ვიცი როგორ შეიძლება, მაგრამ 3-4 დღე დარჩენა. ამ წლის თებერვალში დაიწყო და ვერაფრით Nexia ვერავინ ვერ ჩამოიყვანა პირველობიდან, რომელშიც კიდევ ერთხელ დარწმუნდებით უკვე Forbes-ის იანვრის გამოცემაში. მე არ ვაპირებდი ამ თემაზე საუბარს, მაგრამ მინდა რომ პირდაპირ დავაანონსო Nexia-ი Forbes-ის ახალი გამოცემა, რომელზეც უფრო დეტალურად ხვალ ვისაუბრებთ. და 2018 წლის ყველაზე პოპულარულ სტატიებში მან პირველობა არც ერთ კვარტალში და შესაბამისად უკვე არც წლიურ წილში არ დათმო. საუბარია 30000-ზე მეტ ნახვაზე და ახლა არც მეტი არც ნაკლები 3600-ზე მეტ გაზიარებაზე. ეს არის საუბარი პროფაილ ისტორიაზე, რომელიც ეხება Nexia-ს მართულ პარტნიორებს, რომლებსაც სრულად დამსახურებულად და უერთებ ჩემ ხმას გიორგი ჩიტაშვილს და ანაგის ფინანსურ დირექტორს და ყველა სხვას გამოირჩევიან ეს ადამიანები.
Forbes-ის გუნდის ნაწილ წევრებს ურჩევნიათ რომ არ დამხდნენ ოფისში, ამასაც საჯაროდ ვამბობ და დანარჩენს უკვე Forbes-ში დავილაპარაკებ მაგ თემაზე, მაგრამ მაქვს პატივი წარმოგიდგინოთ ჩემი მეგობრები და პარტნიორები, გელა მღებრიშვილი, Nexias მმართველი პარტნიორი და ჩვენთან ერთად არის დავით ლომიძე, ასევე Nexias პარტნიორი ბორის მეგრეშვილს, რომელიც მოაკლდა ამ ტრიუმვირატს ჯანმრთელობას უსურვებთ იმ მოჭარბებული ვირუსების ფონზე, რომელიც საქართველოშია გაუფრთხილდა საკუთარ თავსაც და თავის პარტნიორებს BMG-დანაც. დილა მშვიდობის. მოგესალმებით. როგორია? და როგორ მოეწყეთ და როგორ გზნობთ თავს? კლიენტები აშკარად კმაყოფილი არიან და უпростоად პარტნიორები დავით, ხო? ნამდვილად. მოგესალმებით გიორგი, მივესალმებით მაყურებლებს. ნამდვილად უკვე ჩვენ ვართ ისეთ ოფისში, რომელიც ჩვენი კლიენტებისთვისაც და ჩვენ თანამშრომლებსაც ძალიან კომფორტულია, ესეთი A-კლასის ბიზნეს ცენტრში უკვე, რომელიც ევროპული ტიპის ბიზნეს ცენტრია, ჩვენ რო ყავს ახლა ნახეთ ჩვენი კოლეგები სხვადასხვა ბოლოს ავსტრალიაში რო ვიყავით და დაახლოებით იმ სტილის ოფისია, რეალურად უკვე საერთაშორისო მასშტაბის, როგორც საერთაშორისო კომპანიას შეეფერება, რომელიც მოწინავე საფეხურებზე არის. ძალიან მაგარია. ავსტრალიასთან დაკავშირებით ეს ვერ მოვასწარეთ ბევრი საუბარი, გაგვიზიარე. წასვლა დაგვიანებს. ჩამოსვლა დაგვიგვიანდა. ჩამოსვლა ვერ მოვასწარეთ, მაგრამ ჩამოვედით, აი პირდაპირ ვიტყვი, აჟიტირებულებიც და სასიამოვნოდ გაკვირვებულებიც და ცოტა გულმოკლულებიც იმ კუთხით, რომ ასეთი ცხოვრების დონე რომ ნახავ მე გინდა რომ შენი ქვეყანაც აი უკანა გზაზე თვითმფრინავში საუბრობდით რომ მთელი საქართველოს 24 საათი უნდა მუშაობდეს დილას აღამო დიდი პატარა არ აქვს მნიშვნელობა რომ ჩვენ მივახციოთ იმ დონეს თუნდაც 10-15 წლის განმავლობაში სხვანაირად უბრალოდ წარმოუდგენელია აქ ეკონომიკური ზრდა 3-4% ეს არაფრის მომცემი არ იქნება თუ ჩვენ გვინდა დავეციოთ ისეთ ქვეყნებს როგორც ავსტრალია წარმოუდგენლად მაღალი დონე პლუს ხა ჩვენ ვესტუმრეთ ჩვენ ოფის და გარემო შეიძლება თვითონ ოფისის აკლები უკვე აღარც არ გვაქვს მაგრამ მეორე მხრივ იქ თავის დროზე იციან მუშაობას, თავის დროზე იციან დასვენებას, აი ძალიან კარგად აქვთ ეს ყველაფერი ორგანიზებული. მე კინოპოსტიც მოსქენი ამაყი ვიყავი, რომ იქ ერთ-ერთი მენეჯერი მოვიდა და ქართულ რაგუზე იმდენიმე ლაპარაკა, რომ ცოტა გავწითლი ამდენიმე თვითონ მართლა არ ვიცოდი. ყველა თამაში ნანახი ქონდა და ეს გიხარია და მე კიდე იმას ვამბობ, რომ გიხარია, რომ ჩვენი ქვეყანა, ჩვენი ქსელის წევრებს მინიმუმ 115 ქვეყანაში 650 ოფის გავაცანით მინიმუმ არ კითხულობ მე რუკაზე სად არის ჩვენი ქვეყანა. ამიტომ მინდა და ვისურვო, რომ შემდეგი წელი იქნება თუ კიდე 20-21 არ აქვს მნიშვნელობა თქვენი გადაცემა ზუსტად იმისთვის არის, რომ აქ მოსული თითოეული ბიზნესმენი ვიცი, რომ ამას აკეთებს, მაგრამ ეს არის ცოტა უფრო მეტმა უნდა აკეთოს, უფრო მეტი ბიზნესი უნდა იყოს, უფრო უნდა წახალისდეს ეკონომიკა და ეს უფრო სურვილებით ჩამოვედით და შთაბეჭდილებებით ვიდრე თქვა. მეგობრებო, ეს ის ჩამოსვლა იყო ანაბოდიში, რომელიც არც იყო გათვლილი რაიმე ჯილდოზე, დავით, ხო? კი, თუმცა ამ შემთხვევაში ხა მაინც ხელცარიელები არ ჩამოსულა. რასაც გამოკრავდი ხელს. თქვენი მეკვლევრია Forbes-ი იყო ჩვენი თელარა იყო ჩვენი. ყველანი გადასულები არიან დიჯიტალზე და ტიპები ვერ ჩამოვიდნენ. თებერვალში რო აიღეს პირველობა ვერ იმას სხვები ვერ იმას იზამდნენ თუ რა ნახავთ. ხვალიდან მოიკითხეთ უკვე ჯიხურებში. ყველას ესეთი მნიშვნელოვანი ნიუსი რაც იქიდან ჩამოვიტანეთ, მოკლედ ეხა გამომდინარე იქიდან რომ წინა წელსაც წლის კომპანია რო გავხდით, საკმაოდ ცნობილი გახდა ჩვენი კომპანია შიდაქსელში და საკმაოდ ავტორიტეტიც მოიპოვა და ჩვენ გვინდოდა რომ ევროპის ახლო აღმოსავლეთის და აფრიკის გაერთიანებული კონფერენცია ჩაატარებულიყო საქართველოში და ამ კუთხით აქტიურად მუშაობდით წლების განმავლობაში. თავიდანვე დავიწყეთ ეს მიმართულება და უკვე ამ კონფერენციაზე გადაწყდა, რომ 2020 წლის ევროპის ახლო აღმოსავლეთის და აფრიკის გაერთიანებული კონფერენცია ჩატარდება საქართველოში. ეს არის პირველი ესეთი მასშტაბური, რომელიც 200-ზე მეტ მაღალი დონის დელეგატს, რომელიც 9 მილიონ ევროზე მეტ დახარჯავს საქართველოში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. კი, აუცილებლად გესტუმრებით 220-ით არა. გასაფართებელი იქნება. თქვენ უფრო ადგილზეც მოგიწევთ. ხო, აუცილებლად იმ კონფერენციაზე დავამატო, რომ ძალიან მხარს გვიჭერს ტურიზმის ადმინისტრაცია, თავის ეს პრეზენტაციები, რომელიც ჩვენ წარვადგინეთ, მოგვაწოდეს, ასევე გვპირდებიან მოლაპარაკებებში, როგორც სასტუმროებთან, ადგილობრივ ტურისტულ კომპანიებთან და მასშტაბი იმხელად დიდია ეს მაის ტურიზმის კუთხით ქვეყნისთვის მართლა მნიშვნელოვანი, ეს 9 მილიონი ევრო ბიუჯეტი აქვს თვითონ კონფერენციას, ცალკე
ეხლა ეს არის ძალიან მაღალ ანაზღაურებადი პარტნიორები, რომლებიც ცოტას არ დახარჯავენ ქვეყანაში. ანუ საბოლოო ჯამში 5 დღიან კონფერენციაში ამხელა თანხა შემოვა საქართველოს. კაი, მიღმა Forbes-ის თემებისა და მართლა უპირობო ლიდერობისა ბევრი მიმართულებით ჯამში მოდი 2018 წელზე ვისაუბროთ. რა გამოარჩევს სტაბილურად Nexia-ს, მათ შორის აი იმ კონკურენტული უპირატესობებიდან, რომელიც ეგრეთ წოდებულ კი არა და რეალურად Big Four-ს აქვს, რაღაც წლები ამოდის და ფაქტია, რომ ქართული ბიზნესის აღიარებული ლიდერები ხდებიან თქვენი პარტნიორები, სარგებლობენ თქვენი სერვისებით და არ მალავენ კმაყოფილებას, ეს კიდე ცალკე თემა არის და ამაში მე უნდა მერწმუნოთ, იმიტომ რომ ეს არ არის მოწადინებული რესპონდენტები, რომ გამოიჭირო და ალაპარაკო, ამას კიდე სხვა უნარები უნდა, რასაც BMG ახერხებს და ამ გულწრფელობას ჩვენ ვხედავთ, მე ვკითხულობ მე რეპორტიორთან და რას ამბობო, არც ერთმა არ იმას ყველა მზად იყო ესაუბრაო. მოდი წელიწადზე ვისაუბროთ და გეგმებზეც მე უკვე გადავიდეთ. სიამოვნებით. დავით. ყველაზე მნიშვნელოვანი ახლა მაინც ძალიან 218 წელი ჯამში ყველა მხრივ წარმატებული წელი იყო, თუმცა გამოვყოფთი მსოფლიო აღიარებას, რომელიც International Accounting Bulletin-მა, რომელიც არის საბუღალტრო მიმართულების მსოფლიოში ყველაზე პირველი გამოცემა, რომელიც მსოფლიოს ამ ათეულსაც ადგენს და სხვა კვლევებსაც ანხორციელებს, პირველად იყო ქართული კომპანია ნომინირებული 2 ნომინაციაში და აქედან ერთში ჯილდოც საქართველოში წამოვღეთ. ანუ ეს იყო ესეთი ისტორიული მოვლენა, რომელშიც ლონდონში ქართული კომპანია გაჟღერდა და ეს მნიშვნელოვანი ჯილდო დღეს საქართველოში ეს არის Accounting Capacity Building Champion. ეს რაც შეეხება ეს იმისთვის, რომ საქართველოს უკვე შეუძლიათ კლიენტებს იმის დასტურად სოფლიო დონის მომსახურება ამ სფეროში მიიღონ. დანარჩენ რაც შეეხება ჩვენ მიმართულებებს, ყველა მიმართულება წარმატებით განვითარდა. იგივე ბუღალტერიის აუთსორსინგ მიმართულება საკმაოდ გაიზარდა, გადასახადებში ჰქონდა დიდი ზრდა, იურიდიულ მომსახურებაც გაძლიერდა, საკონსულტაციო მიმართულება, აუდიტი და რაც ძალიან მნიშვნელოვანი აკადემია, Nexia აკადემია 2018 წელი იყო ესეთი გადამწყვეტი წელი 2000-ზე მეტმა ადამიანმა გაიარა ჩვენთან სხვადასხვა მიმართულების კურსები და ძალიან კმაყოფილები ყავს მაგ-კუთხით. და ჯამში ჩვენმა შემოსავლებმა 4 მილიონს გადააჭარბა 2000, ანუ ფაქტიურად 100%-იანი ზრდას ისევ ვინარჩუნებდა ეს ჩქარაზრდის ტემპი, რომელიც ავიღეთ თავიდანვე, მუდმივად გრძელდება. რა შეგიძლია თქვა აი ესეთი წლიდან გამომდინარე 2019-ზე, რომელსაც სულ რაღაც ერთ კვირაში ამოქოქოთ ყველანი და BMG-ს და Nexia ჩვეულებრივად გააგრძელებენ შრომას საახალწლო დღესასწაულების შემდეგ. 2019 გაწერილი გექნება თუ გაწერილი გვაქვს კი უკვე ნოემბერში ეს ყველაფერი გავწერეთ, მაგრამ საინტერესო ხარ არის. წლიდან წლამდე ანუ ჩვენ თავარი მაჩვენებელი არის პროცედურას არ ვამცირებ. თავარი ეგ არის, წლიდან წლამდე წესით უნდა რთულდებოდეს. მაგრამ ეხლა რომ დავგეგმეთ 2019, რაღაც უფრო რეალისტურად მოჩანს 100%-იანიც და ვიდრე მოჩანდა ეს 17-ში რო გეგმავდით 18 წელს. ანუ ამით იმის თქმა მინდა რომ საბოლოო ჯამში 2019 წელზე არ ვაპირებთ, ასე ვთქვათ, გაჩერებას, ვაპირებთ რომ უფრო ინტენსიურად დავამატოთ სხვა მიმართულებები, კიდევ რამოდენიმე მიმართულებაზე ვფიქრობ და იანვარში გარკვეულ ანონს აუცილებლად გავაკეთებ საკუთარ მასშტაბურს. გარდა ამისა, გეგმავთ დამატებით მიმართულებების გარდა სათა ოფისი გვთავაზობს ძალიან საინტერესო ტრეინინგებს. აგერ ახლა თებერვალში ტრანსფერ პრაისინგის დიდი კონფერენცია გვაქვს და ჩვენი მენეჯერები და არ ვიცი შეიძლება მეც დროის მიხედვით დავესწროთ. შანშან 4 ესეთი კონფერენცია გაიმართა, ზოგი ლონდონში, ზოგი ვენაში. წელსაც ველოდები დუბლინში არის მე მასშტაბური საგადასახადო კონფერენცია, არის IFRS კონფერენცია, არის ესე ვთქვათ ახალი მენეჯერების, ანუ ლიდერშიპის ტრეინინგები და ჩვენი მენეჯერები ესე ვთქვათ ემზადებიან ამისთვის. ნუ რაც თავარია ცხადია გეგმავთ რომ ეს ხარისხი რომელთვისაც ის კლიენტები რომლის ინტერვიუებს მოვისმინეთ გვენდობიან და არ გაყოფილი ჩვენთან აქ ცხადია არანაირი კომპრომისი არ ვაპირებთ, პირიქით უფრო უნდა გავაძლიეროთ და ჩვენ სამივე პარტნიორი ვცდილობთ რომ ასე ვთქვათ ბოლო ნიუანსამდე ჩავიდეთ დეტალებში, რაც კლიენტისთვის არის საბოლოო ჯამში მთავარი მამოტივირებელი იყოს შენთან და იყოს ბედნიერი. მაგარი ამბებია. და19-ში ბევრი საინტერესო ხო და გარდა იმ თემებისა, რაც გელონღებრიშვილმა დაანონსა, მე მაინც ვფიქრობ რომ 2019 წლის მთავარ გამოწვევებზე, რაც ქვეყანას ელის, რაზეც გელა საუბრობდა ავსტრალიის ვიზიტიდან გამომდინარე, დავით, ღირს რომ შევიკრიბოთ, ბორისიც შემოგვიერთდება და დავაანონსოთ რა
ცვლილებებს ელის ქვეყანა და რა ნაბიჯები უნდა გადაიდგას საიმისოდ რომ პროცესები დაჩქარდეს და რეალურად წავიდეს წინ. ხორჩება რამე? არა, ყველაფერს საუბარს მეც მოკლედ შევაკეთე, მე მომავალ წლის გეგმებზე ცალკე ბედნიერი ახალი წელი მეგობრებო, გელა მღევრიშვილი, დავით ლომიძე, ნექსიას მართველი პარტნიორები გსტუმრობდნენ, გავაცილებ სტუმრებს და რეკლამის შემდეგ იბრუნდებით. აუდიტის სამსახურის ანგარიშის მიხედვით 2016-17 წლებში წარმომადგენლობითი ხარჯების მუხლით თიანეთში 47,000 ლარამდეა დახარჯული. წინანდალ შირადისონ კოლექშენის მიმდებარე ტერიტორიაზე ვილები და ბავშვთა პარკი უნდა აშენდეს. 2018-ის პირველ ნახევარში ქართული ლუდის კომპანიის გაყიდვებმა 38,670,000 ლარი შეადგინა. ბიზნესი ახლებით დავბრუნდით საქმიანი დილის ეთერში. თიანეთის მუნიციპალიტეტი რაიონში ჩასულ სტუმრებს კვების ობიექტებში თვეში საშუალოდ 2-3ჯერ მასპინძლობდა. აუდიტის სამსახურის ანგარიში წერია, რომ 16-17 წლებში წარმომადგენლობითი ხარჯების მუხლით 47,000 ლარამდეა დახარჯული, რაც თითქმის მთლიანად ოფიციალური სტუმრების კვების ობიექტებში გამასპინძლებას მოხმარდა. მათ შორის მნიშვნელოვანი თანხებია დახარჯული სახელმწიფო უწყებების თანამდებობის პირების კვების ორგანიზებისათვის. კერძოდ წარმომადგენლობითი ხარჯები გაწეულია სხვადასხვა სამინისტროსა და ორგანიზაციის წარმომადგენლების, სახელმწიფო რწმუნებული გუბერნატორის აპარატის, მუნიციპალიტეტების ხელმძღვანელების და სხვა ოფიციალური პირების სტუმრობისას. აღნიშნულია, რომ მაკონტროლებელმა ორგანომ ვერ მოიპოვა ინფორმაცია მიღებული სტუმრობის რაოდენობისა და ეტიკეტის შესაბამისად დამხვედრი მხარის შემადგენლობის შესახებ. აუდიტის ჯგუფი ვერ გამოთქვამს მოსაზრებას, რამდენად აუცილებელი იყო თიანეთის მუნიციპალიტეტის საჭიროებისათვის ამ პერიოდში საშუალოდ 2-3ჯერ კვებითი მომსახურების ორგანიზება და რამდენად მიზანშეწონილი იყო ამ უცვლობის თანხის ხარჯის გაწევა. ეს აუდიტის სამსახურის მიერ დადებულ დასკვნაში აღნიშნული და სამსახური ასევე აღნიშნავს, რომ მუნიციპალიტეტთან დაკავშირებით საჭირო არის შემუშავდეს წესი და წარმომადგენლობითი ხარჯები ეკონომიურად და გამჭვირვალედ იყოს გაწეული. ისევ თიანეთის მუნიციპალიტეტში 16-17 წლებში საწვავის 5-ის ნაცვლად 44 ავტომობილზე გასცემდნენ. სახელმწიფო აუდიტის სამსახური ანგარიში წერს, რომ 2 წლის განმავლობაში ჯამში 59 ტონამდე საწვავია დახარჯული, მისი ღირებულება კი 96,000 ლარი იყო. საწვავი გამოეყოფოდა გამგეობების სამსახურის უფროსებს, საკრებულოს ფრაქციის თავმჯდომარეებს, საკრებულოს წევრებს, გამგებლის წარმომადგენლებს და ასე შემდეგ. მუნიციპალიტეტს კი არ გააჩნია რაციონალური მიდგომა ფუნქციონირებისათვის საჭირო ავტოტრანსპორტის გამოყენებასთან დაკავშირებით, ასკვნიან აუდიტის სამსახურში. ისიც უნდა აღინიშნოს, რომ თანამშრომელთა რაოდენობიდან გამომდინარე და მთავრობის დადგენილებით განსაზღვრული კრიტერიუმით თიანეთის მუნიციპალიტეტისათვის რეკომენდირებული იყო მხოლოდ 5 ავტომანქანა, რეალურად კი ისინი განკარგავდნენ 7 სამორიგეო და 2 გაპიროვნებულ ავტომანქანას, რასაც ათობით საჯარო მოხელი საკუთრებაში მყოფ ავტომანქანაზე გაცემული საწვავით დაემატა. თიანეთის საკრებულოს არაანაზღაურება წევრებზე უფლებამოსილების განხორციელებასთან დაკავშირებით თანხები დასაბუთების გარეშე გაიცა. აუდიტის სამსახურის ანგარიშის მიხედვით 2016-17 წლებში სათანადო დოკუმენტაციის გარეშე ჯამში 85,000 ლარზე მეტი ხარჯია გაწეული. კანონის მიხედვით საკრებულოს არათანამდებობის პირებს ეძლებათ არაფიქსირებული გასამსჯელო, არამედ დაუნაზღაურდებათ უფლებამოსილების განხორციელებასთან დაკავშირებული ხარჯები. როგორიც არის საკრებულოს და კომისიის ხდომების დროებითი სამუშაო ჯგუფის მუშაობის მონაწილეობის მიღების საამორჩეულთან შეხვედრების და ასე შემდეგ სხვა დანახარჯები. შესაბამისად, თანხის გაცემის საფუძველი უნდა იყოს ამ ხარჯის დამადასტურებელი დოკუმენტაცია. მუნიციპალიტეტმა კი ვერ წარმოადგინა დოკუმენტური მტკიცებულებები საკრებულოს წევრების ხარჯების დასადასტურებლად. თანხების გაცემის საფუძველი საკრებულოს მიმართვა იყო საკრებულოს წევრზე ანაზღაურების გაცემის შესახებ. დოკუმენტები კი არ აკმაყოფილებდა ხარჯის დამადასტურებელი პირველადი აღრიცხვის დოკუმენტის კრიტერიუმს, წერს აუდიტის სამსახური ოფიციალურ დოკუმენტში. დამატებით ფინანსდებოდა მათივე ინფორმაციით საწვავისა და კომუნიკაციის ხარჯებიც. აუდიტის მონაცემებით საკრებულოს არაანაზღაურება წევრებზე გასული 2 წლის განმავლობაში ჯამში გაცემული იყო 8,500 ლიტრი საწვავი, რომლის ღირებულება 13,000 ლარს აჭარბებდა და 3,000 ლარი იყო სატელეფონო ხარჯის სახით გაწეული. სამსახური მოუწოდებს თიანეთის მუნიციპალიტეტს არ დაუშვან დაუსაბუთებელი ხარჯების გაწევა და საკუთარი გადაწყვეტილებები კანონთან შესაბამისობაში მოიყვანონ.
დაბაურეკში მუნიციპალიტეტის გადაწყვეტილებით ახლად გარემონტებული ადმინისტრაციული შენობა, რომელშიც გამგებლის წარმომადგენლის სამსახური და ამბულატორია ფუნქციონირებდა, დაანგრიეს. ახალ ფარჩეკი ყოველთვიურ ქირას იხდიან. საქმე ის არის, რომ 2017 წელს მუნიციპალიტეტმა ერთ-ერთ საქველმოქმედო ფონდს ადმინისტრაციული შენობის ადგილას საბავშვო ბაღის აშენებას სთხოვა. სწორედ ამ მოტივით მოხდა შენობის დემონტაჟი და მის ადგილას ბაღის მშენებლობა დაიწყო. შემოწმების დროს სახელმწიფო აუდიტის სამსახურს მუნიციპალიტეტში განუმარტეს ადმინისტრაციული შენობის დანგრევის საჭიროება განაპირობა იმ გარემოებამ, რომ დაბის ტერიტორიაზე ბაღის ასაშენებლად თავისუფალი ადგილი არ იყო, თუმცა მაკონტროლებელი ორგანოსათვის ეს არგუმენტი მიუღებელი აღმოჩნდა. საჯარო რეესტრის მონაცემებით მუნიციპალიტეტი დაბაურეკში ფლობს თავისუფალ ადგილებს, სადაც მშენებლობა შესაძლებელი იქნებოდა. შესაბამისად, მუნიციპალიტეტის განმარტება ადმინისტრაციული შენობის დემონტაჟის მოტივთან დაკავშირებით ობიექტურ არგუმენტად არ არის მიჩნეული. ნათქვამია აუდიტის სამსახურის ანგარიში, რომელიც ოზურგეთის მუნიციპალიტეტის 2016-17 წლების საქმიანობას ეხება. მაკონტროლებელი მუნიციპალიტეტის საქმიანობის არასწორ დაგეგმვაში ადანაშაულებს. Lissim Lake Development-ი აჭარაში სოფელ ბუკნარში სასტუმროსა და საცხოვრებელი აპარტამენტების მშენებლობას მომავალი წლიდან დაიწყებს. კომპანიის ინფორმაციით ადგილზე 4 ვარსკვლავიანი 120 ნომრიანი სასტუმრო აშენდება. პროექტის ბიუჯეტი კი $9 მილიონი იქნება. საიდანაც 2 მილიონი კომპანიის კაპიტალი, 7 კი გრძელვადიანი სესხია. რაც შეეხება საცხოვრებელ უბანს, იგეგმება შერეული ტიპის პრემიუმ კლასის პროექტის განხორციელება. კომპლექსში იქნება აპარტამენტები, კომერციული ფართები და გასართობი ობიექტები. კომპლექსის პროექტზე კომპანია VTG იმუშავა, წინასწარი გაყიდვები კი 2019 წლის პირველ კვარტალში დაიწყება. ქართული ლუდის კომპანიამ წლის პირველი ნახევრის შედეგები გამოაქვეყნა. კომპანიის ინფორმაციით 2018 წლის პირველ ნახევარში კომპანიის გაყიდვებმა 38.670.000 ლარი შეადგინა, წლიური ზრდა კი 7 მილიონია. საოპერაციო მოგება შემცირებულია 4.300.000-დან 3.660.000-მდე, წმინდა მოგება კი 6.300.000 შეადგენდა. უნდა აღინიშნოს, რომ კომპანიას 2017 წელს რეალიზაცია მკვეთრად გაზრდილი ჰქონდა 60.700.000-დან 75 მილიონამდე, წლიური ზრდა კი 24%-ს აღწევდა. წმინდა მოგება 2.4%-იანი ზრდის მაჩვენებელს აფიქსირებდა, ეს იყო 4.800.000 ლარი. 2017 წელს კომპანიას 25.5 მილიონი ლიტრი ალკოჰოლის სასმელი ჰქონდა გაყიდული, ეს კი 17.6%-იანი ზრდა. ძირითადად არსიკოლაზე მოდიოდა და ნატურალური წვენების გაყიდვის ზრდით იყო განპირობებული. ლიმონათის რეალიზაცია კი პირიქით 12%-ით შემცირდა 2018 პირველ ნახევარში. ლუდის რეალიზაციას რაც შეეხება, ის 3.9%-ით კლებას აჩვენებს, 29.900.000 ლიტრამდე არის აქ ზრდა. კობი-გუდაურის 7.5 კილომეტრიანი საბაგირო 29 დეკემბერს გაიხსნება. პროექტი ბიუჯეტიდან 81 მილიონით დაფინანსდება და ის მუნიციპალური განვითარების ფონდმა განახორციელა. ახალი საბაგიროს გახსნის შემდეგ ყველაზე გრძელი იქნება ის კავკასიაში და მთელს რეგიონში. მისი მეშვეობით კი სტეფანწმინდიდან გუდაურამდე დასაფარი გზის ხანგრძლივობა 15 წუთამდე მცირდება. საბაგიროთი სარგებლობა მოთხილამურეებს და ასევე მოსახლეობასაც შეეძლება. იმავე მონაკვეთზე ჯვრის უღელტეხილის ქვეშ დაგეგმილია 9 კილომეტრიანი გვირაბის მშენებლობა, რომელმაც ქვეშეთიდან კობამდე გადაადგილების დროს 3-ჯერ საათიდან 20 წუთამდე შეამცირა. თბილისის მერმა კახაკალაძემ დედაქალაქის მთავრობის ხდომაზე ინფრასტრუქტურულ პროექტებთან დაკავშირებით ისაუბრა და 2019 წლის გეგმები გააცნო საზოგადოებას. კალაძე ამბობს, რომ 2019-ში ბიუჯეტს დაემატება ფინანსთა სამინისტროდან მოზიდული თანხები, რომელიც რამდენიმე მნიშვნელოვანი პროექტის განხორციელებას მოხმარდება. მათ შორის ფიროსმანის ქუჩის ჭავჭავაძის გამზირის რეაბილიტაციას, მაჭავარიანის ქუჩის და გელოვანის გამზირის დამაკავშირებელი ახალი გზის მშენებლობას. 2019 წელს დამატებით მიღებული სახსრებით მხედველობაში მაქვს ფინანსთა სამინისტროდან დამატებით მოზიდული თანხა თბილისის მერია დაიწყებს ფიროსმანის ქუჩის სარეაბილიტაციო სამუშაოებს ვაკის რაიონში ვაპირებთ ჭავჭავაძის გამზირის სრულ რეაბილიტაციას თავისი მიწისქვეშა კომუნიკაციებით, განათებებით, გამწვანებებით და ესეც იქნება მოწესრიგებული. გლდანში ხიზანიშვილისა და ვეკუას ქუჩების სრული რეაბილიტაცია განხორციელდება, იქაც ძალიან მძიმე მდგომარეობა გვაქვს. ასევე მნიშვნელოვანია მაჭავარიანის ქუჩისა და გელოვანის გამზირის დამაკავშირებელი ახალი გზის მშენებლობა, რომელიც 2019 წელს დაიწყება. ეს არის ლისიდან ჩამოსასვლელი ახალი გზა გვინდა გავაკეთოთ, რომელიც ვეფხვი და მოხმესთან ჩამოვა და გელოვანის გამზირს დაუკავშირდება.
მიწისზედა და მიწისქვეშა ტრანსპორტზე რეკლამის 20 წლით ექსკლუზიურად გაცემაზე აუქციონია გამოცხადებული. აუქციონში მონაწილეობისათვის კომპანიებს საკმაოდ მოკლე პერიოდი აქვთ განსაზღვრული. 19 დეკემბერს გამოცხადა ეს აუქციონი და 28-ში, ანუ ხვალ სრულდება. აუქციონში გამარჯვებული კომპანია კი რეკლამის განთავსების გრძელვადიან 20 წლიან უფლებას მიიღებს. სატენდერო დოკუმენტაციის მიხედვით, ელექტრონულ აუქციონში მონაწილეობის მიღებისათვის კომპანიამ თბილისის მუნიციპალიტეტის ქონების მართვის სააგენტოში 3 მილიონი ლარის ბესახით გადახდა უნდა მოახერხოს, სავაჭრო ბიჭი კი 100,000 ლარს შეადგენს. ავტობუსის ზოლებსა და ველობილიკებზე ავტომანქანების გადაადგილებაზე შესაძლოა ჯარიმები კიდევ უფრო გამკაცრდეს. თბილისის მერმა კახაკალაძე მთავრობის ხდომაზე ისაუბრა ამ თემაზე და აღნიშნა, რომ თუ გასაზრდელია ჯარიმები, ეს გადაწყვეტილება მისაღებია და თუ საჭიროა ცვლილებები, ამისთვის კანონშიც უნდა შევიდეს. ქალაქში კი წესრიგი უნდა იყოს. მერი ამ მიმართულებით საპატრულო პოლიციასთან თანამშრომლობასაც გეგმავს. კალაძე ავტობუსის სპეციალურ ზოლებზე მაკონტროლებელი კამერების დამონტაჟებასაც არ გამორიცხავს. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტრომ ადგილობრივ სამომხმარებლო ბაზარზე ჩამოსასხმელი ღვინის რეალიზაციის წესი დაამტკიცა. მინისტრის 24 დეკემბრის ბრძანებით თარიღდება ეს გადაწყვეტილება. ამ ბრძანებაში კი აღნიშნულია, რომ წესით დადგენილი მოთხოვნები ვრცელდება ღვინის კომპანიებზე, მათ შორის ბითუმად და საცალოდ მოვაჭრე ფიზიკურ და იურიდიულ პირებზე. ღვინის მწარმოებელი კომპანია და ბითუმად მოვაჭრე ღვინის რეალიზაციისას ვალდებული არიან უზრუნველყონ თანხლები დოკუმენტების შესაბამისი პირისთვის გადაცემა. საცალო მოვაჭრე კი ვალდებულია უზრუნველყოს ღვინის სანიტარულ-ჰიგიენური მდგომარეობის შესაბამისობა საქართველოს კანონმდებლობით დადგენილ ნორმებთან, მომხმარებელს მიაწოდოს უვნებელი პროდუქტი, რომელიც სრულად შეესაბამება მის მიმართ კანონმდებლობით დადგენილ მოთხოვნებს, უზრუნველყოს ღვინის ხარისხის შენარჩუნება და მისი მაჩვენებლების შესაბამისობა ლაბორატორიული გამოცდის ოქმსა და შესაბამისობის დეკლარაციაში ან შესაბამისობის სერტიფიკატში მითითებულთან ღვინის რეალიზაციის მთელი პერიოდის განმავლობაში. ასევე იქონიოს ღვინის თანხლები დოკუმენტები. მოთხოვნის შემთხვევაში კი წარუდგინოს მომხმარებელს ლაბორატორიული გამოცდის ოქმი და შესაბამისობის სერტიფიკატი ან შესაბამისობის დეკლარაცია და მიაწოდოს სრული ინფორმაცია ღვინის წარმომავლობის შესახებ. სარეალიზაციო ღვინის თანხლები დოკუმენტების ქონაზე სრული პასუხისმგებლობა ამავე ბრძანების მიხედვით საცალოდ მოვაჭრეს დაეკისრება. ქუთაისის 2019 წლის ბიუჯეტი 26 დეკემბერს საკრებულოს ბოლოს ხდომაზე ხმათა უმრავლესობით დაამტკიცეს. ბიუჯეტს მხარი არ დაუჭირა ოპოზიცია. 2019 წლის ქალაქის ფინანსური დოკუმენტის მოცულობა 54,992,000 ლარია. მერის საფინანსო სამსახურის ხელმძღვანელი დავით ნიშნიანიძე ამბობს, რომ მომავალი წლის ბიუჯეტში პრიორიტეტად რჩება ინფრასტრუქტურა და სოციალური პროგრამების მხარდაჭერა. მისი თქმით, მომავალ წელს ინფრასტრუქტურულ პროექტებზე 10 მილიონი ლარია თვალისწინებული წლის განმავლობაში კი მერია დამატებით ელოდება 16 მილიონი ლარის გადმორიცხვას. ხარჯვით ნაწილს რაც შეეხება, ნიშნიანიძე განმარტავს, რომ 4,900,000 ლარამდეა გაზრდილი სოციალური პროგრამის დაფინანსება. კონკრეტულად გაიზრდება მრავალშვილიანი დედების, აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვებისათვის გათვალისწინებული თანხა. ნიშნიანიძემ წარმომადგენლობითი ხარჯების გაზრდასთან დაკავშირებით ოპოზიციის ბრალდებებსაც უპასუხა და განაცხადა, რომ სინამდვილეში ბოლო წლებში ამ მიმართულებით 180,000 ლარია დაზოგილი. ადმინისტრაციული ხარჯები მისი თქმით შემცირებულია. რუსთავის საბავშვო ბაგა-ბაღების თანამშრომლები დეკემბრის ბოლოს საახალწლო პრემიის სახით დამატებით დაახლოებით 225 ლარს მიიღებენ. რუსთავი ინფოს ინფორმაციით ხელზე ასაღები თანხა კი 180 ლარია. რუსთავის საბავშვო ბაგა-ბაღების გაერთიანების ხელმძღვანელმა ეკახუციშვილმა განმარტა, რომ ამ მიზნით 183,000 ლარია გამოყოფილი. ხელფასზე დანამატს რუსთავის ბაგა-ბაღების თითოეული თანამშრომელი მიიღებს, რაც საახალწლო საჩუქრის სახით გაიცემა. ამ მიზნით კი 183,000 ლარს გამოვყოფთ. შიდა ბიუჯეტობრივი ეკონომიის ხარჯზე საახალწლო ხელფასთან ერთად პრემიას რუსთავის ბაგა-ბაღების 750 თანამშრომელი მიიღებს, განმარტავს ხუციშვილი. 750 თანამშრომელი პრემიას ხელფასთან ერთად დეკემბრის ბოლოსთვის უნდა ელოდოს. კომპანია GTC საქართველოში 2010 წლიდან ოპერირებს და სამშენებლო სექტორს დოკას საქარგილე მასალით ამარაგებენ. თანამედროვე ტექნოლოგიებზე დაფუძნებული კომპანიის საომავლო გეგმებზე და მიზნებზე ლევან თაღიაშვილმა მოგვიბზადა რეპორტაჟი. პანორამა თბილისი, ალიანს ჰაილაინი, სითი მოლი, ბათუმის საერთაშორისო საფეხბურთო სტადიონი,
ეს იმ პროექტების არასრული ჩამონათვალია, რომელშიც GTC ჯგუფი იღებს მონაწილეობას. კომპანია, რომელიც საქართველოში 2010 წლიდან ოპერირებს, საქარგილე მასალების ერთ-ერთი უმსხვილესი იმპორტიორია საქართველოში. წლების განმავლობაში დაგროვილმა გამოცდილებამ GTC-ს საშუალება მისცა 2016 წელს თანამშრომლობა დაეწყო მსოფლიო ბრენდ დოკასთან, რომელიც ავსტრიული კომპანიაა და 150 წლიანი გამოცდილება აქვს. ის ორიენტირებულია ინოვაციებზე და მოწინავე პოზიციებს იკავებს საყალიბე სისტემების ინდუსტრიაში. GTC ჯგუფი 2010 წლიდან ოპერირებს ქართულ ბაზარზე. მთელი ამ წლების მანძილზე ჩვენ ვთავაზობთ ჩვენს მომხმარებლებს უმაღლესი ხარისხის საქარგილე მასალებს. ბოლო რამდენიმე წელიწადია, რაც საქართველოში მშენებლებისთვის პრიორიტეტი გახდა დრო და ხარისხი. სწორედ ამიტომაც უკვე რამდენიმე წელიწადია ჩვენ კომპანია თანამშრომლობს მსოფლიო წამყვან ბრენდთან, როგორიც არის დოკა, რომლის საყალიბე სისტემების თანახმად შეიძლება ითქვას, რომ იგი უკონკურენტოა ქართულ ბაზარზე. დოკას ინოვაციური სისტემების გამოყენებით შესაძლებელი გახდა მშენებლობის ვადების დაყვანა მინიმუმამდე და ხარისხის მიღება მაქსიმუმის. დოკას საყალიბე სისტემა სამშენებლო კომპანიებს საშუალებას აძლევს დროისა და მუშახელის ოპტიმიზაციით მიიღოს უმაღლესი ხარისხი ნაკლები დანახარჯებით. მისი სიმსუბუქე გაცლებით ნაკლებ ძალისხმევას და დროს მოითხოვს, რაც დანახარჯების ოპტიმიზაციის საშუალებას იძლევა. დოკას სისტემების დეტალები გალვანიზირებულია, რაც უზრუნველყოფს მის სიმსუბუქეს, გამძლეობას და მრავალჯერად გამოყენებას. კომპანია დოკას დაარსებიდან უკვე 150 წელი გავიდა. მისი სათავო-ოფისი ავსტრიაში მდებარეობს, საქართველოში უკვე რამდენიმე წელია, რაც მუშაობთ. ჩვენი პარტნიორების GTC-ს წყალობით ბევრ პროექტში მივიღეთ მონაწილეობა, მაგალითად Black-Sea Arena ურეკში, პარლამენტი ქუთაისში და ასე შემდეგ. ჩვენს პარტნიორებთან ძალიან კარგი ურთიერთობა გვაქვს და სამომავლო სტრატეგიაზეც ერთობლივად მუშაობთ, რადგან საქართველოში ბაზარი ძალიან დინამიურად ვითარდება. დოკას ნოუ-ჰაუზე მოთხოვნაც მაღალია, ამიტომ GTC-სთან ერთად ბევრი სამომავლო გეგმა გვაქვს. GTC-მ დოკასთან ერთად მონაწილეობა ბათუმის სამშენებლო მასალების და ტექნოლოგიების გამოფენაზე. ბათუმი Build 2018-ზე მიიღო, სადაც დოკას თანამედროვე და ინოვაციური სისტემები წარადგინა. გამოფენის პერიოდში კომპანიებმა ერთობლივი სემინარი ჩაატარეს, სადაც წარადგინეს დოკას ინოვაციური პროდუქტები და მათი გამოყენების ტექნიკები. სემინარს სამშენებლო სექტორის წარმომადგენლები დაესწრნენ, რომელთან ერთად GTC-მ სამომავლო პროექტებიც განიხილა. შენებელი ვარ, ცხოვრება მეტი არაფერს საქმე არ მეკეთებია ცხოვრებაში და ჩემი ოცნება იყო რომ დოკას ყალებებით შენობები მეკეთებ. ამის საშუალება მომცა ეს GTC. დიდი მადლობა მათ. ეს აუცილებელია ასეთ რაღაცების შეხვედრები, მადლობა კიდევ ასეთი ორგანიზებისთვის. ხშირად უნდა ხდებოდეს ასეთი შეხვედრები და გავფართოვდეთ უნდა, გავიზარდოთ უნდა, გავამარტივოთ უნდა მშენებლობა და უფრო სწრაფი გავხატოთ. BMG&C Groups GTC-ს კიდევ ერთგულ მომხმარებელს გაესაუბრა. ბატონო სერგო, სად ვიმყოფებით, რა სამშენებლო მასალა არის ეს და რა უპირატესობა აქვს დოკას პროდუქციას, რომ აუხსნათ მაყურებელს? ჩვენ ვიმყოფებით NC Group-ის სამშენებლო ობიექტზე, სადაც წარმოდგენილია დოკას უახლოესი ტექნოლოგიები. კერძოდ, ეს არის დოკატეკის ეგრეთ წოდებული გადახურვის სისტემის ფილა. რა უპირატესობები გააჩნია, რატომ უნდა გამოიყენოთ ეს ტექნოლოგია მშენებლობის დროს? ჯერ ერთი რომ დავიწყოთ იქიდან, რომ ხარისხი არის უმაღლესი. მეორეც რომ ძალიან სწრაფია შედარებით სხვა მშენებლობასთან, ძველი მეთოდებით აშენებისთან დაკავშირებით. თან მრავალჯერადი გამოყენების არის როგორც. დიახ, კი ბატონო, მოგახსენებთ. და უსაფრთხოებაზეც რომ ვისაუბროთ, რამდენად უსაფრთხო არის? ბევრად უსაფრთხოებია, წარმოიდგინეთ, ეხლა ერთ ადამიანს შეუძლია მარტივად ძალიან სწრაფად დააწყოს აი ეს მონაკვეთი, რასაც თქვენ ახლა უყურებთ რა, ორს ძალიან სწრაფია რა, შედარებით ვიდრე იმ ძველ სისტემებთან ჩაკუჩი ლურსვანი. GTC განვითარებას განაგრძობს. მომავალში მათი მიზანი სერვისის გაუმჯობესება და დახვეწა იქნება. მათი სამომავლო პროექტები კი ასე გამოიყურება: Black-Sea Tower-ი, New Horizon-ი, Alliance Privilege-ი, Chiacheli Residency და Namai Wake.
არც მეტი არც ნაკლები კონდიტერები. ნამდვილი ხელოვნები არიან, წესით ამ შეფასებაში ყველა უნდა დამეთანხმოს. ერთხელ მაინც თუ გინახავთ ამ პროფესიის ადამიანთა შეჯიბრებები, ან მე თუ მიყურებთ ყოველ დღეეთერში ჩემი გაბარიტებიდან გამომდინარე, Facebook-სა და YouTube-ზე თუ შეხვედრიათ აი ეგრეთ წოდებული ვირუსული ვიდეოები, ან უბრალოდ ქუჩაში მოსიარულეებს ტკბილეულის ვიტრინები თუ შეგითვალიერებიათ, მოკლედ არ არის მარტივი გემოვნურ თვისებებთან ერთად ხელოვნების ნამდვილი ნიმუშების შექმნა და თან ზუსტად იცოდე რომ მას აუცილებლად მალე გაანადგურებენ, არ დატოვებენ არაფერს, ეს ალბათ დაფასებაც არის და მაშინ თამამად შემიძლია გითხრათ, რომ მანა მანჯგალაძის დღევანდელი საქმიანობის გვინი BMG-ის გუნდში სრულად დაფასდა, გუშინ წინ საღამოს. დახვეწილი დიზაინი, მყუდრო, თბილი, ოჯახური გარემო და უმაღლესი ხარისხის პროდუქცია. მართლა ეს არის ის, რაც გაერთიანებულია კომპანია ასორტის კაფეტერიათა ქსელში, რითაც საკუთარ თავს გვაცნობენ კომპანია ბაზარზე. ირაკლი აბაშიძის ქუჩის 80 ნომერში განთავსებული პატარა საწყობით გამოჩნდა და დღეს უკვე 6 ობიექტით არიან წარმოდგენილნი და გაფართოების გეგმა კიდევ უფრო შორს მიმავალ გზელვადიანია. გეგმებზეც, შესრულებულ სამუშაოებზეც, გემოვნებაზეც, დაგემოვნებაზეც, გემოებზეც, ყველაფერზე უკვე თავად მაღანა ისაუბრებს. დილა მშვიდობის. ტკბილი მოიტოვე სეზონის ბოლო ეთერისთვის. ხო, საახალწლოდ რაღაც ესეთი უნდა ყოფილიყო. არა და საახალწლოდ ისეთი ტკბილები აღმოჩნდნენ, რომ ფაქტიურად ჩვენს მიღმა, მაგრამ არა, რატო? ჩვენ როგორც მოხმარებლების თვალწინ გაზრდილი კომპანია, რომელიც უკვე მოვიდა მთელ ქალაქს. კი. უკვე სხვათა შორის 7 კაფეტერიაა, კი, იმიტომ ძალიან სწრაფად იზრდებიან ისინი, მიუხედავად იმისა, რომ რაღაცა განსაკუთრებული პრინციპები აქვთ, არ უნდა დაირღვეს ხარისხი, ინგრედიენტები უნდა იყოს ყოველთვის მაღალი ხარისხის და არა იაფი შესაბამისად, აუცილებლად უნდა იყოს მომხმარებელზე მორგებული და აუცილებლად უნდა იყოს განვითარება ამაში ჩადებული, იმიტომ რომ როდესაც დაიწყო ასორტის დამფუძნებელმა ამ ყველაფრის კეთება პატარა ფარტში აბაშიძის 80 ნომერში მაშინ იყო ესეთი რა გემოებიც ჰქონდა საბჭოთა კავშირში ხო როგორიც იყო მოდიოდა ყოფილიყო რაღაც ნაპოლეონი ტორტი თუ დამცხარი მაკოცე რაღაც აუცილებლად ყოფილიყო აი ეს სტალინის რო ეძახიან აი ეს ჩიტის რძე რაღაცა ესეთი ხო აი მხოლოდ ამით შემოიფარგლებოდა და ერთჩვენიერ დღეს როდესაც ის მივიდა გუდულის მიერ მოწყობილ ფრანგულ მასტერკლასზე აღმოაჩინა რომ თურმე ეს სულ სხვა სამყარო ყოფილა სრულიად სხვა სამზარეულო ყოფილა, სხვა სპეციფიკი, სხვანაირად მზადდება. სხვათა შორის, მის აი დიდ საცხობ სივრცეში ფრანგული სამზარეულო სხვაგან არის გატანილი, თავისი კუთხი აქვს. იქ კონდიტერებით სხვები მუშაობენ, ისინი არ არიან სხვებთან ერთად შერეული. ხო, ეს იმიტომ რომ სრულიად სხვა ფილოსოფია, როგორც თვითონ ამბობენ. შენ მართალი თქვი, ეს არ არის მარტო არც კულინარია, არც კონდიტერის რაღაცა ხელოვნების დონეზეა აყვანილი, იმიტომ რომ აქ გემოვნური თვისებები გარდა ადამიანს უჩნდება სხვა მოთხოვნები, ვიზუალი როგორი ექნება, ემოცია როგორი ექნება, დასამახსოვრებელი რამდენად იქნება. ამიტომაც არის, რომ ასორტის მიერ შექმნილი ტორტები შემდეგ აუცილებლად ხდება სოციალურ ქსელში, ჩვენს ფოტოალბომებში, ხო? და ხდება განხილვის საგნებიც, იმიტომ რომ ეს რამდენიმე სართულიანი, სერიოზულად ნამუშევარი, ტორტსაც ვერ ვუწოდებ, რა იმდენად ისეთია, სხვა რამეა, ხო? როგორ ახერხებს ქართული ბიზნესისთვის, ქართული წარმოებისთვის მე მგონი ერთ-ერთი მთავარი სენის შემდეგ ხარისხის დაგდების არ გაყოლა. ანუ ინარჩუნებს და ამას რაღაც განსაკუთრებულად აქცევენ ყურადღებას. ეს არის საოჯახო ბიზნესი. ხო, აი როგორ ეს არის მათი ინტერესი, რომ ეს იყოს მუდმივი. კი. სხვათა შორის, აი, როცა საუბრობდით, მითხეს კი ეცე ოჯახის წევრებიც იქ მუშაობენ, სულ ყველანი იქ არიან დასაქმებულები და ქალიშვილი მეუბნებოდა როდამი, რომ ერთ-ერთმა მომხმარებელმა დააგვირეკა და შენიშვნა მოგცა, რომ აი ეს ისეთი არისო. როდესაც დავიდა ნატომ, ანუ დამფუძნებელმა დაურეკა მენეჯერს და დაუწყო მენეჯერმა, რომ აი ყველას მოწონს, მას არ მოეწონა, უთხრა, რომ არ მაინტერესებს სხვა. მე ერთმა ადამიანმა მომცა შენიშვნა. ეს მისთვის უკვე საკმარისი იყო იმისთვის, რომ ბევრი რამ შეეცვალა. ჩვენთან ალბათ მენეჯმენტი ისე არ არის ჯერ აწყობილი, რომ რაღაცა სტრუქტურული სახე ქონდეს ესე, ეს თან სპონტანურად დაბადებული ბიზნესია, ყველაფერი ერთ ადამიანზე იყო აკინძული. ეხლა როდესაც უკვე ოჯახის წევრები შევიდნენ, მათ ეკონომიკური განათლებაც აქვთ, რაღაცა სხვა ურთიერთობებიც აქვთ მათ ამ სფეროსთან, სტრუქტურა ეწყობა ნელ-ნელა, თორე აქამდე ყველაფერი იყო, ხო, კი, ერთი პირამიდის აი სახის, ყველაფერი იყო ნატოზე დამოკიდებული. ძალიან საინტერესო ადამიანია, ადამიანური ურთიერთობებშია ძალიან დასაფასებელი ჯერ მარტო და მე ნუ აი საქმე რომელიც ჩვენ თქვათ ეს ხალი კატრში ვერ დავიჭირეთ. იმიტომ რომ მუდმივად დაქრის აი ამ სამ სართულზე.
მუდმივად. მას არ აქვს კაბინეტი, მიუხედავად რომ დამფუძნებელია მეპატრონია, არ აქვს თავის სავარძელი. ის არის იქ, სადაც კეთდება საქმე. ალბათ ამიტომაც არის, რომ ეს საქმე განსაკუთრებულია. კი, თავისთავად ბიზნესმენს არ უწოდებს. ძალიან შორს არის, ყიდვა, გაყიდვა, ხარჯი, შემოსავალი, გასავალი, მან არ იცის. ეს არის ძალიან ისეთ ინტუიციაზე აწყობილი ბიზნესი. მაგრამ რომელიც მეორე მხრივ მაგრად ვითარდება. ძალიან ვითარდება, კი. ერთი იყო, რაც დაინახე, ეს გუდვილის მასტერკლასი, რომელმაც მთლიანად შეცვალა ხედვები, მიდგომა თავიდან ბოლომდე. მერე ალბათ იწყება მანანა ეს გაფართოება უკვე და ქსელურ ეტაპზე გადასვლა. აქ იყო რაიმე კიდე თუ სუფთა ბიზნესმა მოიტანა და უკვე აქტივობა იცი რა, აი მიუხედავად იმისა, რომ 3 წელია ისინი გადასულები არიან, თავიანთი დიდი საცხობი აქვთ, სადღაც დაახლოებით 700 კვადრატულზე მეტი ფართი აქვთ აღებული, მათ უკვე აიღეს დამატებით კიდევ სესხი იმისათვის, რომ ზემოდან კიდევ დააშენონ ერთი სართული, იმიტომ რომ აი დიზაინერებისთვის ცალკე უნდათ რომ იყოს ფართი, უნდათ რომ შოურუმი იყოს. ეს მართლაც სანახაობრივი მომენტიც არის, უნდა ნახო, რას აკეთებენ, როგორ აკეთებენ, რა შესაძლებლობებია, რა საშუალებებია. იმიტომ რომ ხა ჩვენ რო ვიღებდით მასალას, ხომ, პირველი რაც თვალში მომხვდა, იყო როგორ იცი, აი ფუნჯები, საღებავები, რა თქმა უნდა, საკვების საღებავები, აი გამოსაძერწი ხელსაწყოები. გეგონება რომ ხატვის სახელოსნოში შედიხარ თავდაპირველად რა. ეს არ არის მარტო სამზარეულო, ეს არ არის მარტო კულინარია, ეს არ არის მარტო აი კონდიტერის სფერო, ეს არის გაცილებით უფრო სხვა რა. ნატო რო ვერ გამოიჭირე. კადრში ვინ გამოიჭირე? არა, ნატო გამოვიჭირეთ მაინც ახლა ესე არ წამოვიდოდით ხელცარიელები ჩვენ, მაგრამ იქროლეთ მასთან ერთად. კი. ქროლოში შენ. ხო და ნუ ოპერატორსაც ვერ შეედრება ახლა ისე დაქრის მასთან ერთად, მაგრამ რთული იყო მისი ერთ ადგილას ამ ქალის გაჩერება არის წარმოუდგენელი. ის მუდმივად არის. სხვა შეს უნდა რომ ბათუმშიც გააკეთოს ანალოგიური, მაგრამ ამბობს რომ მაშინ იქაც უნდა იყოს ვიღაც ვინც თავზე ესე დაადგა. ეს პრობლემა ქართულ ბიზნესს გააჩნია თუ არ ტელეპორტირება კიდე ჯერ არ. ხო, ეს რთულია ჯერ. ესე მოწყვეტ. დადავარქვით დამანდელ საქმიანობას. ასორტის დიასახლისი. ესეთ კბილად ვკრავთ საქმიანობის წინა საახალწლო სეზონს და მოდი ამ ასორტით ბედნიერი ახალი წელი უსურვოთ ყველას. ბედნიერი შობა ახალი წელი და რაც თავარია მშვიდობიანი. ცოტა უფრო უკეთესი და ერთადაც ვიდატრებდი რომ ცოტა უფრო კარგები ვიყოთ, ოდნავ კეთილები. სხვა არაფერი. მეტი არაფერი. საქმიანები. ფუნჯები, ფანქრები, საღებავები, ნაძვები, ჩიტები, სახლები, ზღვებიც, მთებიც, კინოგმირები, ბავშვები, დიდები, ყვავილები, მარგალიტები, მილოცვები. უკვე კარგახანია რაც საკონდიტრო საქმე გაცდა სამზარეულოს და ხელოვნების რომელიღაც დარგი გახდა. აქ ისეთივე წარმატებით ძერწავენ და ხატავენ როგორც მხატვრის სახელოსნოში. ეს ასორტია, სრული ასორტიმენტით. დღეს ასორტის ტორტი ცალკე ფოტოსესიას იმსახურებს. ცალკე განხილვის საგანი ხდება სოციალურ ქსელში და ცალკე სტატიებსაც წერენ. კადრს გაურბის, ვერ იჭერდა კამერა სხვა რეჟიმში დაყვება. დიზაინერებიდან ბისკვიტების საწყობში, საწყობიდან ასაწყობ დარბაზში, დარბაზიდან საწყობში, ადმინისტრაციულ კორპუსში, მერე მეორე სართულზე, მეორედან მესამეზე და ასე დადის. დადის არა უფრო დაქრის ნატო. აქ ყველაფერი მის გარშემო ტრიალებს, მაგრამ საკუთარ ოფისში არც კაბინეტი და არც სავარძელი არ გააჩნია. რა უნდა იქ, როცა ყველაფერი აქ ხდება. აქ მისი ოჯახია, პირდაპირ და გადატანითი მნიშვნელობითაც. მე არ დასაჯდომი, არც კაბინეტი ეგეთი რაღაცა არც მაქვს და არც მაინტერესებს, იმიტომ რომ როგორ მე ვერ წარმომიდგენია რომ ეხა სადღაც მე დავждე და ამას ყველაფერს საიდანღაც უყურო, გამორიცხულია. ზია, ნინო, ირინა, ფაქო, ლია, მარინა, ისეთივე ოჯახის წევრები არიან, როგორც მისი შვილები, ამიტომაც ეუბნებიან შვილების სამსახური და სახლი ერთმანეთში გაქვს არეულიო. ოჯახის გამო დაბრუნდა საქართველოშიც. ეს გადაწყვეტილება მხოლოდ ერთმა ფრაზამ მიაღებინა. ჩემმა შვილმა მითხრა რომ мама идите ваши грузины гол забилио და ჩემმა ქმარმა თავში ხელები მოკლედ რას ქვია ჩემი შვილები როგორ ეს იყო რაღაც გადამწყვეტი მომენტი რომ წამოვედით ეგრევე.
მაშინ პროფესიაც მიატოვა სამედიცინო სფერო და სამსახურიც. ლენინგრადში 8 წლის განმავლობაში ლაბორატორიაში მუშაობდა. დღეს უკვე კონდიტერია და თulis რომ ეს არის მისი საქმეც, პროფესიაც, რომელიც მას სიამოვნებს და არც სხვას ტოვებს უემოციოდ. ეს მისთვის მთავარი ადრენალინია. და ხო მიდის ჩვენი ტორტი საათმე და ვეკითხებით როგორ მოეწონათ, არ მოეწონათ და ზოგიერთი ახლა ხო ყავს დისტრიბუცია, რომელიც ისეთია ზოგიერთი 7-ად რო გვეთქვი, ზოგიერთი არის და ხატოვნად რო იცის ხოლმე აღიწერ, აი მე ესეთი ოვაციები და ჩვენთვის ყველასთვის ეს რა თქმა უნდა დიდი აღიარება, სტიმულია რა თქმა უნდა. როცა ასორტის კეთება დაიწყო და ინვესტიცია $2,000 ჩადო, ვერც კი წარმოიდგენდა სადამდე მივიდოდა, რა იქნებოდა მომავალში. უბრალოდ უნდოდა საკუთარი საქმე ქონოდა. დაიწყო აბაშიძეზე პატარა ფართით, სადაც 3 ადამიანი მუშაობდა. დღეს უკვე 130 თანამშრომელი, 7 კაფეტერია, სამზარეულო და 1000 კვადრატულ მეტრზე არსებული საცხობი აქვს. ამ მასშტაბებზე დღევანდელ დღეს ჩვენ რაც გვაქვს, ამაზე ნამდვილად საერთოდ ეს წარმოსახვაშიც არ მქონია, ნამდვილად. ვიყიდეთ ერთი ფეჩი, რაღაც ხის ესეთი სტელაჟები და დღეს მეცინება რომ ეს ისე მომწონდა და ვფიქრობდი, აი მე რა მაგარია ეგ ყველაფერი. იცოდა რომ უნდა ყოფილიყო საოჯახო სამზარეულო, სადაც ყველაფერს ისეთი გემო ექნებოდა, როგორც სახლში მომზადებულ კერძს, ნამწყვარს. ისე გავიდა რამდენიმე თუ რომ არც დამკვეთი ყავდა და არც გემოს გამსინჯავი. ბოლოს მოვიდა აღდგომა და ასორტის პასკა ჯერ აბაშიძე მაღიარა. შემდეგ ვაკე რომ გაღიარებს, მერე თბილისი რაღა. მოვიდა აღდგომა, გამოვაცხე ძალიან კარგი პასკები. ზოგს ახლა ისე ხო ხტები ხა ვაძლევდი იქ რამე გასინჯეს იყიდას და დაინტერესად, იმიტომ რომ გემო მოეწონა და მე ნელ-ნელა ალბათ როგორც ყოველთვის ხდება. ასორტში პირველი მზია მოვიდა, დარჩა. თავარი ასწავლა, ადამიანი უნდა მიაჩვიო გემოს და მომხმარებელმა უნდა იცოდეს, რომ ეს ასორტის გემოა. მერე იყო ნინო, რომელიც მასტერკლასზე გაიცნო, უცხოეთში აპირებდა წასვლას. დღეს ასორტის მთავარი კონდიტერია. როგორც ნატო ამბობს, ნინო მიცის ყველაფერი და მისთვის შეუძლებელი არაფერია. ამიტომაც ღირსეული ადგილი უკავია ნატოს გვერდით, მეორე ნახევარია. ჩემი მეორე ნახევარია, იმიტომ რომ თანამოაზრე როა, როდესაც ნინო აქ არის, აი მე სულიერი სიმშვიდე მაქვს, აი გეუბნებით, იმიტომ რომ როცა ნინო არ არის, მე იმიტომ რომ მგონია რომ ისე არ კეთდება, იქ ყველაფერი როგორც უნდა გაკეთდეს. იცის ასორტის გუნდი უკვე მის გარაშეც შეძლებს ააწყოს საქორწინო ტორტი, შეღებოს და ააშენოს სართულებიანი ტორტი. გუნდი უკვე შედგა ბიზნესის, თუმცა ამბობს, რომ ამისგან მაინც შორს არის. ანგარიში ხარჯი გასავალი მისთვის უცხო იყო და ასეც დარჩა. სამაგიეროდ აქვს ინტუიცია, ენერგია და ზუსტად იცის რა უნდა გააკეთოს. ბიზნესი ეგ ყველაზე ნაკლებად ალბათ. შეიძლება საქმიანი ხარ. ალბათ ესე გამოდის, რა ვიცი. ეს შეიძლება სადღაც უფრო ინტუიციის დონეზე ხდება. ეხა ყოველგვარი იმის გარეშე გეტყვი, ნამდვილად, აი გულწრფელად. ეხა ისეთი რომ ბიზნესმენი და რამე არასრულად. როცა პატარა საცხობის დიასახლისი იყო და ახლაც როცა ბრენდად ქცეული ასორტი აბარია, რამდენიმე ძირითად პრინციპს იცავს და არ ღალატობს. ხარისხი, საუკეთესო ინგრედიენტები, გემო შენარჩუნება და სიახლეები. ფრანგული კუთხე ცალკეა, სხვა ცოდნასა და ტექნოლოგიებს ითხოვს ეს სამზარეულო. თავის დროზე ეს შემთხვევით ერთ-ერთ მასტერკლასზე აღმოაჩინა და მაშინ მიხვდა, რა შორს იყო მისი ნაპოლეონი ამ ყველაფრისგან. მიხვდა და ახალი მიზნებიც მაშინ გაჩნდა. მუდმივი სწავლის პროცესში ხარ. ისეთი ტექნოლოგიებია, იმიტომ რომ უკვე საკონდიტრო ეგ არ არის მარტო პირის გემო, ანუ ეს არის უკვე ხელოვნების რანგში აყვანილი მთელი ეს პროცესი. მიზანი მქონდა რომ ანუ იქით მივსულიყავი, ანუ იქამდე მივსულიყავი. აქ ყველა პროფესიის ადამიანს ნახავ, ბუღალტერს, ქიმიკოს, პედაგოგს, მხატვარს. ყველა ასორტამდე საკონდიტრო საქმე მიიყვანა. საერთაშორისო ურთიერთობებიდან მოვიდა როდამიც. ბავშვობაში მალავდა დედა საცხობი რომ მქონდა. ახლა ამ ბიზნესშია. აქვეა ზვიადიც და დღეს უკვე ფუნქციებს და საქმეს ინაწილებენ. როდესაც დედაჩემმა დაიწყო ეს საქმე, ამ საქმეს სერიოზულად არავინ არ აღიქვავდა და ის კი არა და ჩემ მეგობრებთანაც არ ვამბობდი, რომ აი დედაჩემს რაღაც ისეთი პატარა საცხობი აქვს. როგორც ეს ყველაფერი იზრდება და შეხვდები, რომ ძალიან დიდ საქმესთანაც გაქვს და პასუხისმგებლობასთანაც საქმე, მე უკვე რა თქმა უნდა შეხებებიც იცვლება. ჯიქიაზე 3 წელია რაც გადმოვიდნენ, მალე ისევ დადგა დღის წესრიგში გაფართოება. 24 საათიან სამუშაო გრაფიკს ახლა უკვე ისიც დაემატა, რომ ეს ბიზნესი აღარ არის სეზონური. ბოლო 2 წელია დამკვეთებთან სიარული აღარ უწევს. ხშირად დაკვეთით მთავარ დარბაზში ერთდროულად რამდენიმე ტორტი მზადდება.
აწარმოეს საქართველოს თანადაფინანსებით, რო არა ისინი ალბათ ვერც ავეშენებდით, ვერც ამ შენობას და ვერც დავამატებდით და ეხლა ვამატებთ კიდევ ერთ სართულს. ზემოთ იქნება სადიზაინერო, საამქრო, იმიტომ რომ ჩვენ აბსოლუტურად ყველა სადგამს ჩვენ თვითონ ვამზადებთ. იქნება გვერდზე სადიზაინერო, სადაც უშუალოდ აეწყობა ტორტები და გვექნება პატარა შოურუმი. დიზაინი და სახლური გარემო აქაც უნდა იყოს. ნამსწრეებისგან განსხვავებით მზა საჭმელი ადგილზე მზადდება და თავარს თავაზობს. ასორჩი ყოველთვის არის დიდი ასორტიმენტი და გემო ყველა გემოვნების ადამიანისთვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ბეტონის სამრეწველო და დეკორატიული იატაკების კომპანია ბესტი ჯგუფი უნდა გავიცნოთ, რომელიც მომხმარებელს 12-მდე სახეობის იატაკს თავაზობს. კომპანია პოლონელ პარტნიორებთან, ბაუტეხთან ერთობლივი შეხვედრა გამართა და საზოგადოებას იმ ინოვაციურ და თანამედროვე ტექნოლოგიებზე ესაუბრა, რომელიც გამოყენებითაც სამუშაოებს ასრულებენ. ნახოთ სიუჟეტი და შემდეგ უკვე სტუმართან ერთად გავაგრძელებთ ძალიან საინტერესო თემაზე საუბარს. ბეტონის სამრეწველო და დეკორატიული იატაკების კომპანია ბესტი ჯგუფმა პოლონელ პარტნიორებთან სამუშაო შეხვედრა გამართა. შეხვედრაზე მსოფლიოში ცნობილი კომპანიის ბაუხტის წარმომადგენლებმა დამსწრა საზოგადოებას ის მასალები და სამუშაო სპეციფიკა გააცნეს, რომლის გამოყენებითაც საქართველოში ბესტი ჯგუფი სამუშაოებს ასრულებს. შეხვედრას არქიტექტორები, დიზაინერები და სხვადასხვა სამშენებლო და სამრეწველო კომპანიების წარმომადგენლები ესწრებოდნენ, რომლებსაც საშუალება ჰქონდათ გაიგოთ, როგორ იქმნება ხელფენიანი ინდუსტრიული იატაკები. ჩვენ მოწვეული გვყავს დღეს კომპანია ბაუტეხის წარმომადგენლები, ტექნიკური პერსონალი, რათა გააცნოს ქართულ ბაზარს თავისი პროდუქცია. რა პროდუქცია ჩვენ ვაკეთებთ და ვაწარმოებთ საქართველოს ბაზარზე მათ პროდუქციას, რა იატაკების მოწყობის თვალსაზრისით. და ნაბიჯ-ნაბიჯ ჩვენი კომპანია უფრო და უფრო ცნობილი ხდება. და რო იტყვიან ძალიან ბევრი წამყვანი კომპანიები გვენდობა ჩვენ თავის საქმის შესრულებას. ოფისებისთვის, კერძო სახლებისათვის, თქვა წარმოებისათვის ძირითადად
და პარკინგები, რავი, ყველა სახის შეიძლება შევარჩიოთ შესაბამისი იატაკი. კომპანია ბესტი ჯგუფი მომხმარებელს სამრეწველო და დეკორატიული იატაკების ფართო არჩევანის საშუალებას თავაზობს, რომელიც თავის მხრივ რამდენიმე სახეობას მოიცავს. მათ შორის აღსანიშნავია დეკორატიული ბეჭდური იატაკები ტერაცო, ეპოქსიდური და კრეატივო. კრეატივოს სისქე მხოლოდ 3 მმ-ია, გამოყენება კი შესაძლებელია როგორც იატაკზე, ასევე კედლებზე. წარმოდგენილი გვქონდა ახალი ტიპის იატაკი, დეკორატიული მიმართულებით ჩვენ პარტნიორ კომპანიასთან ერთად, ბაუტეხი არის ეს ტიპოვანი კომპანია. ეს მასალა გამოიყენება როგორც ჰორიზონტალურად, ასევე ვერტიკალურად. ეს იქნება ხე, მეტალი, იატაკი, კედელი თუ ნებისმიერი რამეზე შეგვიძლია დავიტანოთ ზემოდან. არის ძალიან საინტერესო, მიმზიდველი და ახალი ტექნოლოგია. ჩვენი კომპანიის მიზანიც ეს არის, რომ დავნერგოთ ახალი ევროპული ტექნოლოგიები საქართველოში ჩვენ გუნდთან ერთად. კომპანიის მუშაობის მაღალ სტანდარტს ხარისხიანი და მრავალფეროვანი არჩევანის გარდა კვალიფიციური მუშახელიც განსაზღვრავს, რომლის გადამზადებასაც ბესტი ჯგუფი თავად ახორციელებს. ჩვენ რამდენიმე წელია წარმოდგენილები ვართ ქართულ ბაზარზე, ვთანამშრომლობთ ბესტი ჯგუფთან და დღევანდელი შეხვედრაც ამ თანამშრომლობას ეძღვნება. ჩვენ საქართველოს ისევე როგორც სხვა ბევრ ქვეყანას, მათ შორის ინგლისს და გერმანიას ვაწვდით საუკეთესო ხარისხის მასალას და დარწმუნებული ვარ, ბესტი ჯგუფი იმავე და ზოგჯერ შეიძლება უკეთეს მომსახურებასაც თავაზობს ქართულ მომხმარებელს. ამ ყველაფრის თქმის საფუძველს კი ხარისხის სტანდარტი მაძლევს, რომელზეც ისინი მუშაობენ. კომპანია ბესტი ჯგუფი 5 წელია არსებობს და დღეისთვის ბაზრის 30%-ზე მეც ფლობს. სამრეწველო და დეკორატიული იატაკების გარდა კომპანია ევროპული ტექნოლოგიების გამოყენებით ძველი იატაკების აღდგენასაც უზრუნველყოფს. და როგორც დაგვირდით, მალხაზ კოხრაიძე შემოგვიერთდა საქმიანი დილის პირდაპირ ეთერში კომპანია ბესტი ჯგუფის დირექტორი. მოგესალმებით ბატონ მალხაზ. მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. უნდა აღვნიშნო და აუცილებლად თქვა, რომ ბესტი ჯგუფი პირველად არის საქმიანი დილის მაყურებლის წინაშე და პირველ რიგში მაინტერესებს ამ კომპანიის შესახებ მოვუყვეთ, მithunდეს ყოველთვის საინტერესო ახალი და თან განსხვავებული მიმართულებით მომუშავე ადამიანების წარდგენა. რას წარმოადგენს ბესტი ჯგუფი? სიუჟეტში კი ნაწილობრივ იყო ახსნილი, მაგრამ დეტალურად რომ მოვუყვეთ ჩვენს მაყურებელს, რა მომსახურებებს თავაზობს. კი ბატონო, მოგესალმებით. მიულოცავ თქვენს ტელემაყურებლებს დამდეგშობა ახალ წელს. მოგილოცავ და ბედნიერ წელს გასულიყო. მოკლე ისტორიად რომ მოგიყვეთ ჩვენი კომპანიის შესახებ, დაახლოებით 5-6 წელია დაარსდა ჩვენი კომპანია. და ამ ახლო მომავალში რო იტყვიან, ძალიან ბევრ ფიქრობ წარმატებას მიაღწია. დასაქმებული ყავს კომპანიაში დაახლოებით 100 ადამიანი, რომელიც მუდმივ სამუშაოზეა, ასე რომ იტყვიან, და რა დროებით სამუშაოებზე. გვაქვს ჩვენი სასაწყობო ბაზა გდანში, ოფისი, სადაც გვაქვს დასაწყობებული ჩვენი პროდუქცია, რაც ჩამოგვაქვს უცხოეთიდან, კომპანია ბაუტეხიდან, ჩვენი პოლონელი მეგობრებიდან, რომელიც ასე შეიძლება ითქვას, რომ ჩვენი პარტნიორები არიან მრავალი წელია უკვე და ერთ-ერთი ლიდერები არიან, უდავოდ შეიძლება ითქვას, ევროპაში. როგორც მათმა ტექნოლოგმა განაცხადა წინა სიუჟეტში, ინგლისსა და გერმანიასაც აწოდებენ ისინი პროდუქციას, იმდენად ესე ძლიერი არის ეს კომპანია ბაუტეხი. ხოლო პოლონეთი არის თქვენი მომწოდებელი? ძირითადად პოლონეთი კი ბაუტეხი არის, რომელიც ესე იგი გვაწვდის აი ამ პროდუქციას და მათ პროდუქციას წარმოადგენენ ჩვენ მერე საქართველოში და ვასრულებთ მათი პროდუქციით იატაკებს. ამ 100 ადამიანში არიან ის ადამიანები, ვინც ასევე ასრულებენ თავად ამ სამუშაოს, რომელიც მოპირკეთების საქმიანობას გულისხმობს. რა არჩევანი არსებობს? ნაწილობრივ თათია ერთი შეხედვით უცხო ტერმინებიც ახსენა, მაგრამ თვითონ ეს მინდა რომ დამიხასიათოთ და ამიხსნათ, რას წარმოადგენს ეს განსხვავებული ტექნოლოგია და რეალურად რისთვის და რა ადგილებში გამოიყენება. კი ბატონო. ესე იგი, აი სამრეწველო იატაკები და რაც შეეხება პარკინგებს, ამქროებს, ვთქვათ, სასაწყობე ფართებს, გზებს, ძალიან ბევრი კომპანია ასრულებს აღნიშნულ საქმიანობით დღესდღეობით საქართველოში, მაგრამ ჩვენ ამის გარდა ავირჩიეთ უფრო დეკორატიული ბეტონების მიმართულება, რომელიც არის ტერაცოს იატაკი, თქვათ, თხელფენიანი იატაკები, კრეატივო, ბეჭდური ბეტონი, რომელიც უფრო რთულად შესრულებელი და უფრო მეტი პასუხისმგებლობა ჭირდება. და აი ამ მიმართულებით განვითარებას მივწერთ ხელი. ეს არის შეუძლია თქვა თუ ერთ-ერთი ნიშა და განვითარების რაც უფრო დავისახეთ მიზნად, რომ ეს მიმართულებები განვავითარო დეკორატიული ბეტონების იატაკების მიმართულებით. პრინციპში ეს ერთი ელემენტი ახსენეთ, კიდე ზოგადად რითი შეიძლება თქვენი კომპანია სხვა კომპანიებისგან გამოვარჩიოთ, რა არის ეს დამახასიათებელი? ნუ ალბათ რატომაც სამომშრალებლო თქვენზე უნდა გააკეთონ ფსონი. ნუ ალბათ ამას თვითონ ჩვენ ვისაც გვიმუშავია ეს კომპანიები გვეუბნებიან, რომ ესე იგი ძალიან გვენდობიან და გვაქვს ახლა საშუალება ფოტოს შეგაწყვეტინოთ, რომ თან ვაჩვენოთ ის ადგილები, სადაც შესრულებულია უკვე სამუშაო და ვიზუალურადაც კი ძალიან განსხვავებულები არის ესენი, მაგრამ ტექნოლოგიურად და მახასიათებლად რა სხვაობაა?
თავარი არის მასალა, რა მასალით აპირკეთებ ამ ზედაპირს რა. შესრულებაც რა თქმა უნდა იყოს უზადოდ, მაგრამ რა მასალას გამოიყენებ, აი ეს შენს ნამუშევარს უფრო წარმოაჩენს. და გამომდინარე აქედან, იმიტომ გვაქვს ჩვენ არჩევანი მეტწილად გაკეთებული ბაუტეხის მასალებზე, რომელიც რო იტყვიან არ გვარცხვენს და მრავალი წლის უკანა გვაქვს შესრულებული მათი მასალებით ობიექტები და დღესაც ესე იგი სამაგალითოა რა. ბაუტეხის მასალა და უზადო შესრულება შედეგს იძლევა. რა თქმა უნდა. აი ყველაზე ძველი შესრულება რამდენი ხნის იძლევა? ყველაზე ძველი შესრულება ამ კომპანიის მასალით ჩვენ გვაქვს გუდვილი, ჰიპერმარკეტი გუდვილი დაახლოებით 12 წლის უკან, 11-12 წლის უკან. და ამ დრომდე არ დაჭირებია მას განახლება? არავით არის, დღესაც შესანიშნავად გამოიყურება ეს ზედაპირი. და ნებისმიერ ტიპის სხვა ვთქვათ შესრულებული სამუშაოები რამდენ ხანში საჭიროებს განახლებას ან ვთქვათ შეცვლას? ნუ როგორ აიცით საშუალო დატვირთვა რო ავიღოთ აი ამ სამრეწველო ნიატაკები საერთოდ დროთა განმავლობაში 15-20 წლის მერე საჭიროებს განახლებას, ამისთვისაც გვაქვს ჩვენ შესაბამისი ტექნიკა და სპეციალური ხსნარები, რომელიც აღდგენას გაუკეთებს ამ ნიატაკებს, პოლირება მოხდება ამ ზედაპირების და შემდეგ განახლება. ესე იგი ხელახალი ამის საჭირო მასალები ჩვენ გვაქვს. როცა უკვე ეს საკითხი დადგება საქართველოში და უკვე დგება რა, იმდენი წლის უკან დავიწყეთ ამ ნიატაკების კეთება, რომ უნდა უკვე აღდგენითი რაღაც გარკვეულ ობიექტი. თუმცა ეს არ გულისხმობს სრულად გამოცვლას? არა, საფარის გამოცვლა არ იქნება საჭირო სრულად ბეტონი, შეიძლება მისი აღდგენა. ამ წლების განმავლობაში თქვენ ბევრი ეტაპი გაიარეთ, აი თათია, რასაც მიყვებოდა იგივე სიუჟეტის მომზადებისას, როცა მუშაობდით ამ თემაზე. დღეს რა სიახლეები გაქვთ, რას გეგმავთ მომავალში კიდევ დაამატოთ ამ განახლების ეტაპზე, რა შეიძლება რომ შესთავაზოთ მომხმარებლებს? ნუ ესე იგი ამ ბეტონის ზედაპირი ძალიან დღესდღეობით მოდაშია, რო იტყვიან ვიზუალით თავისი აი ბინებშიც გვაკეთებინებენ ოფისებში, საცხოვრებელ ბინებში, ტერასებზე, სახურავებზე, აივნებზე, რა ვიცი და აი კრეატივო რო ვახსენეთ, აი ეს 2-3 მილიმეტრიანი ფენა, რომელიც ფაქტიურად ვთქვათ აი კაფებარი არის, ხო? ვთქვათ და მეტლახი აქვს ან გრანიტ დაგებული ადამიანს და არ მოწონს რა ეს ვიზუალი და ისა. შეიძლება ბრიგადა მივიდეს და 4 დღეში ჩვენ მას ახალი ატაკი შევქმნათ ყოველგვარი ატეხვისა და ანგრევის გარეშე რა. აი კრეატივოთი მაგალითად, რომელიც სისქესაც კი არ წაიღებს 2-3 მილიმეტრი არაფერს არ შეუზღუდავს. იქ არც კარებს, არც სხვა რაღაცებს დისკომფორტს არ შეუქმნის, ისედნაირად შეიძლება ახალი ატაკი მიიღოს ამ ადამიანმა. ტექნოლოგიურად ეს ასეთ მოკლე დროში თქვათ როგორ ხდება და რა განასხვავებს ჩვეულებრივი ფილებისაგან, რომლითაც ტრადიციულად როგორც გეტყვით, ესე იგი აი აქ ხდება ადგეზიის ფენის შექმნა ჯერ, რომელიც ჩაჭიდება უნდა გააკეთოს აი ამ ძველ ფენასთან და შემდეგ აი ეს თხელფენიანი მასალა მართლა წარმოუდგენელია, იმდენად მტკიცია, რომ აი ამ ყველაფერ დატვირთვებს უძლებს შემდეგ ფეხი დატვირთვებს და ანუ ეს არ არის ფილა, რომელსაც უფრო დრო ჭირდება. ჩვეულებრივად აი როგორც ფითხი გაამზადებთ მე კასრში და შემდეგ დატანა ხდება შპატელის საშუალებით იატაკზე რა. ვიზუალთან ერთად შესაბამისად. კი და შეუძლია თვითონ დიზაინერმა ან ვინც იქნება იმ ბარის თუ ბინის თუ მეპატრონე, მან თვითონ შეიტანოს ფერის მიხედვითაც და სტრუქტურის მიხედვითაც და შემდეგ სპეციალური გამომყარებელი ხსნარები ხდება მისი გაჟღენთვა კიდევ, რომელიც ძალიან დიდ სიმტკიცეს აძლევს ამ იატაკს რა. რა დრო ჭირდება ამ ყველაფრის გაშრობა მოწესრიგებს? ანუ აი რომ დაგიკვეთოთ ადამიანმა, რა ვიცი 50 კვადრატის თქვათ მოპირკეთება, რა დროში შეიძლება სამუშაო შესრულება? თუ საფუძველი არის უკვე შესრულებული, თქვათ იგი ეწოდებული იატაკის მოჭვა სტიაშკა, ხო? დაახლოებით 4 დღე ჭირდება, რომ ეს ყველაფერი მოხდეს და ნუ დაახლოებით შემდეგ 2-3 დღე მაინც სუბუქი დატვირთვებით უნდა ერთ კვირაში იქნება გამგებლებული და ჩაბარებული შეგვიძლია თქვა. გაშრობისათვის რამე განსაკუთრებული? არა, ნუ ზამთრის -2 გრადუსი არ უნდა იყოს და ჩვეულებრივად უფრო მეტად შენ გამოიყენება ესა და სიტყვა მაინც. ის ასე ადამიანი, რომელიც თქვენ ახსენეთ, ახორციელებს მათ შორის ამ სამუშაოებსაც? კი, დაახლოებით ესე იგი ჩვენ ამ 100 ადამიანიდან 50 ადამიანი არის დაკავებული იატაკების მოჭიმვებით. აი ჩვენ სპეციალური დანადგარები გვყავს პომპები, რომელიც სტიაშკებს პემზა და სტიაშკებით ხდება იატაკების მოჭიმვა და დანარჩენი უკვე არის აი ამ ეპოქსიდების სამუშაოები, დეკორატიული ბეტონებისა და სამრეწველო ბეტონების დაკავებული. მე როგორც მანამაჯგოს სიუჟეტს რო უყურებდით, თქვენ ახსენეთ, რომ მათ შორის ასორტისათვის გაქვთ შესრულებული სამუშაო. თუ გვაქვს შესაძლებლობა სხვა კომპანიები და ადგილები დავასახელოთ, სად არის ეს სამუშაოები შესრულებული და რა განასხვავებს მათ ერთმანეთისაგან ანუ გარდა თქვათ იატაკის მოპირკეთებისა, ამდენ შეიძლება რომ ვერტიკალურად გაფორმება მოხდეს ანალოგიური ზედაპირებით. ესე თვითონ სამრეწველო იატაკებით მოპრიალებული ბეტონი ჰორიზონტალურად ხდება მარტო რა. კრეატივო, აი ეს რაც ჩვენ გვითარეთ 2-3 მილიმეტრიანი ფენა, სიუჟეტიც არის ნაჩვენი, აი თქვათ ბუხრის მოპირკეთება, თქვათ ხელსაბანის სადგამის მოპირკეთება, აი იატაკსა და კედელს შორის პლინტუსი, ეგრეთ წოდებული პლინტუსის გაკეთება შეიძლება და სამზარეულოში შუბლის
დილის გაკეთება, ვთქვათ, ტრადიციული კაფელითა და მეტლახით რო აკეთებენ, ამ თანამედროვე იმით კრეატივობით შეიძლება ამის შესრულება და შესრულებული ობიექტები ახლა ნუ რა ვიცი ძალიან ესე იგი აი გლენბერის საწარმო ხილის საწარმო რომელიც გაიხსნა აგარაში ძალიან თანამედროვე საწარმო აგროხაბის იატაკი რესტორანი ბერნი ერთი გალერი აი პარლამენტის უკან გალერია რომ არის რა ბევრი ვიზუალურად რამდენად მრავალფეროვანია არჩევანი ფერების საშუალება არის ახლობით 7 მუდმივი ფერი რო იტყვი და შეიძლება მათი შეთამაშებაც ჩვენ შეგვეთას ვაძლევთ კომპანიას და ისინი თქვა აგროხაბის იატაკი სპეციალური ფერით შეირჩა მწვანე არის მუდმივის იატაკი მუქი მწვანეა აგროხაბის ღია მწვანეა მათ დაგვიკვეთეს აი ესეთი ფერის და ესეთი ფერით შევუწყვეთ ჩვენ მათ 2018 წელი როგორ სრულდება 2018 წელი სრულდება ძალიან ესე იგი მიმდინარე პროექტები გვაქვს ძალიან ბევრი ეხლა კონკრეტულ მომენტში მუშაობთ აქსის ტაუერში თლიანად ჩვენ უკეთებთ იატაკებს ამ ორ კოშკში როგორც იატაკის მოჭმები ისე პარკინგები შემდეგ ეხლა მუშაობთ ამჟამად ქუთაისში თავისუფალ ეკონომიკურ ზონაში ეი სოლარის უკეთებთ 12000 კვადრატულ მეტრ საწარმოო ფარდს თაბორ რეზორტში ჩვენ მუშაობთ. თბილისში არ მუშაობთ თქვენ რა საქართველოს მასშტაბით? ნებისმიერ ადგილზე. 2019-ში რას გეგმავთ? 2019-ში გეგმავთ უფრო ხარისხენად და უფრო წარმატებით შევსრულოთ ჩვენს ქართულ ხალხს საქმეები და იატაკები და უფრო მეტი რამ შევთავაზოთ და წარმოვაჩინოთ ჩვენი თავი. როგორ შეიძლება და სად შეიძლება რომ დაგეკავშირდნენ და მის შეთავაზებები გაეცნონ მოხმარებელს? ჩვენ როგორც ვითხარით, საწყობი და ბაზა გვაქვს გდანში, მაგრამ გვაქვს ასევე საგარელის 69 ნომერში შოურუმი ჩვენი. სადაც შეუძლია მაგალითების ნახვა. კი, ნიმუშები, ყველაფერი ვიზუალურად იატაკების დასახული გვაქვს. აი, იქ უბრალოდ ნუ დაგვირეკონ და ნებისმიერ დროს ჩვენ შევთანხმდებით და ვაჩვენებთ ჩვენს ვიზუალური შეუძლია ცოცხლად ნახოს რა ყველაფერი რომ მარტო აი კატალოგების და იმით არ იმჭებოთ რა. წარმატებას გისურვებთ და იმედი მაქვს რომ ბევრჯერ მოგიწევთ საგარელის მისამართზე მისვლა და კიდევ უფრო მეტი საინტერესო პროექტის გაცნობა დაინტერესებული ადამიანებისთვის. მადლობა თქვენ სტუმრობისათვის. ბედნიერ 2019-ს გისურვებთ. მახალ კოხრაიძეს ბესტიჩ გრუპის დირექტორს მასპინძლობთ საქმიანი დილაში და მიხარია რომ კიდევ ერთი ახალი კომპანია და შესაძლებლობა გავაცანეთ ჩვენს მაყურებელს. მცირე სარეკლამო პაუზა გველდება წინ და რამდენიმე წუთში დაგეკვირდებით. არქიტექტურა ძალიან საინტერესო სფეროა. საინტერესო, საჭირო და ხშირად ისე განხილვადი დიპლომი და კვალიფიკაცია მოკითხულიც კი რომ არ არის ხოლმე. ასე დისკუსიაში ჩართვას არ გთავაზობთ. სტუდიაში კვალიფიციური კადრები ყავს. ახლა ის ადამიანები შემოგვიერთდნენ, რომელთა დახმარებითაც არქიტექტურის რიგით მე-7 საერთაშორისო ფესტივალის ფარგლებში მე-13 საერთაშორისო კონკურსის სახელწოდებით არქიტექტურული პრემია 2018-ის დაჯილდოების ცერემონიალი გაიმართა. საერთაშორისო კონკურსი არქიტექტურისა და დიზაინის სფეროში მოღვაწე პროფესიონალებისთვის ჩატარდა, რომლის მიზანიც საუკეთესო პროექტების წარმოჩენა და იმ არქიტექტორებისა თუ დიზაინერების დაფიქსირება იყო, რომელთაც ამ სფეროს განვითარებაში მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანეს. როგორც ანამ აღნიშნა, ჩვენ სტუდიაში გადმოვინაცვლებთ და სტუმრობთ ქეთი თათარაშვილს, თერმოინდუსტრიის მარკეტინგის მენეჯერსა და ნინო ლაღიძეს, საქართველოს არქიტექტორთა ასოციაციის თავმჯდომარესა და დამფუძნებელს ვიმასპინძლობთ და სწორედ ამ თემების ირგვლივ ვისაუბრებთ სტუდიაში. მივესალმები მათ კიდევ ერთხელ. დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან და ჩვენ დავაანონსოთ კიდეც საქმიანი დილის სტუდიაში დაჯილდოების ცერემონიალი და მინდა რომ შედეგები მოვიკითხოთ, როგორ ჩაიარა, რამდენი ნომინანტი ყავდა, რამდენი გამარჯვებული ყავდა, როგორ შეირჩა და თქვენ თუ ხართ კმაყოფილი ჟიურის წევრების მიერ გაკეთებული საბოლოო არჩევანით, იმიტომ რომ გარკვეული კონსენსუსი იქნებოდა დაერწმუნებული. აი მე-13 ჩატარდა წელს და ეს ინტერესი ყოველწლიურად იზრდება. ამას გვაჩვენებს ეს შედეგები და შემოსული პროექტების რაოდენობა. ასევე ქართველი არქიტექტორების გარდა უცხოელი არქიტექტორების ინტერესი და მათი მონაწილეობაც ესეთი აშკარაა. 10 ნომინაცია ჰქონდა წარმოდგენილი და თითო ნომინაციაში 3 საუკეთესო პროექტი ირჩეოდა და ამ 3-დან გამარჯვებული თავისი ქულების მიხედვით სახელდებოდა 1. ანუ 10 ნომინაციაში ყავს 10 გამარჯვებული. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნომინაცია არის სტუდენტური საუკეთესო სტუდენტური პროექტი და წელს ეს კონკურსის შედეგები გამოირჩეოდა იმით, რომ ეს ახალგაზრდების მიერ შემოტანილი ნამუშევრები რაღაც
ერთმანეთზე საუკეთესო იყო. ვერ აუდიოდით თქვათ ამ მათ სიკარგეს იმით, რომ აი სამი თქვათ საუკეთესო არ შეიძლება და ანუ ყველაზე დიდი კონკურენცია ამ მიმართულებით იყო. და იმდენად საინტერესო იყო პროექტები, რომ რაღაცნაირად გზები მონახეთ კიდე, რომ მხოლოდ სამი არ ყოფილიყო გამორჩეული და ჩვენს მხარდამჭერ კომპანიებს თქვათ შევთავაზეთ, რომ აი მათი ფავორიტი თქვათ ყოველთვის გარკვეულწილად ერთად აღმოჩენებად იქცნენ ის ადამიანები, ვინც პირველად იყვნენ წარმოდგენილები. სხვა მხრივ რამდენად იყო აღმოჩენების წელს იმ ადამიანებისგან, ვინცაც იცნობდით, ვის ნამუშევრებსაც იცნობდით, მაგრამ რაღაცა განსხვავებული შემოგთავაზეს, ან რაღაცა შედარებით თქვათ წინა ნამუშევრებისგან შედარებით ახალ სტილზე გადაეწყნენ. იცით რა, ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ობიექტი იყო რეკონსტრუქცია რესტავრაციაში, ეს არის ძველი მე-20 საუკუნის დასაწყისში აშენებული შიმკევიჩის ისტორიული ძეგლი, რომლის აწევა მოხდა 4 მეტრით მიწას აწილეს ეს შენობა. ეს ევროპაში ერთ-ერთი, არ ვიცი, მე მგონია პირველი ლად განხორციელდა ჰოლანდიელი კომპანია იყო ამის თქვათ ინიციატორი. და ძალიან საინტერესო იყო ამ მხრივ, რომ ამ საქართველოში მოხდა თქვათ ასეთი ფაქტი, რეკონსტრუირება, რესტავრაცია ძველი შენობის. კიდევ აი ჩვენ გარდა იმისა, რომ კონკურსში ძალიან არის შემთხვევები, როცა თქვათ არქიტექტორები ან თქვათ დეველოპერები რაღაც მოსაზრებების გამო კონკურსში არიღებენ მონაწილეობას და ასოციაციის ინიციატივით რამდენიმე მნიშვნელოვანი ობიექტი წარმოვაჩინეთ, თქვათ მუცოს ქალაქი, ციხე ქალაქის თქვათ რეაბილიტაციის პროექტი, უნიკალური პროექტია თავისი მნიშვნელობით, რომელიც აი ქვეყნის ეკონომიკურ და თქვათ მდგომარეობას თქვათ წაადგება, ტურიზმს განავითარებს და კიდევ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პროექტი ეს არის სასტუმრო პარაგრაფი. ჩვენ ესე მიგვაჩნია, იმიტომ რომ აღჭურვილია სრულიად თანამედროვე ტექნოლოგიური ანუ შეგვიძლია იდეაში ვთქვათ, რომ ყველა პროექტი მოხდა, ხო, ყველა მნიშვნელოვანი პროექტი აქ წლის განმავლობაში იყო, კონკურსანტების მხრიდან თუ არა და იმ საშუალებებით, რაც თქვენ უკვე ახსენეთ ასოციაციას. შეიძლება დაგვარად და უკვე თითქმის ყველა მიცის საქართველოში, რომ ყოველ წელს ტარდება ეს ღონისძიება და ვისაც სურვილი აქვს, თქვათ, დააფიქსიროს, თქვათ, რაღაც სიახლე თავის შემოქმედებაში, ცდილობს უნდა მოგმართონ ჩვენ. იყო თუ ეს ნამუშევარი, რომელსაც გული დაგწყდათ, რომ გამარჯვებულებს შორის ვერ მოხდა. კი, რა თქმა უნდა, ეს იმიტომ რომ ნებისმიერი კონკურსი, თქვათ, აფასებენ ადამიანებს, ჩვეულებრივი პროფესიონალები და ყოველთვის სუბიექტურია კონკურსი. რაც არ უნდა, თქვათ, მიუხედავად იმისა, რომ აქ შედეგები ძალიან ახლოს არის, თქვათ, რეალურობასთან, მაინც ის სამი საუკეთესო არ წყვეტს და ვერ იწევს. ერთი და მე ის სამი ადგილი არ წყვეტს, თქვათ, სამი ადგილში ვერ თავსდება ბევრი საუკეთესო. ჩვენ სანამ ქეთისთან გადავალ, მინდა რომ ერთგვარ შესაძლებელი გავხდეთ. წინა სტუმრისას ვისაუბრეთ, რომ მნიშვნელოვანი აქცენტი გაკეთდა სიმწვანეზე, ეკოლოგიურ, თქვათ, გარემოსთან თავსებადობას და ასე შემდეგ. ამ ხრივ ნომინანტების მხრიდან ჯამში რამდენად ჩასხდნენ ისინი იმ კონცეფციაში, იმ სურვილებში, რომელიც ორგანიზატორების მხრიდან იყო, რომ ერთგვარად უფრო ეკომეგობრული, თქვათ, პროექტები ყოფილიყო. კი, იყო ძალიან ბევრი ასეთი პროექტი და მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენ მხარდამჭერ კომპანია თერმოინდუსტრიამ, რომ აი ამ თავისი ახალი ნომინაციით შემოვიდა წელს ჩვენთან, კიდევ უფრო გაამახვილა ყურადღება ამ კუთხით, იმიტომ რომ გარდა იმ პროექტისა, რომელიც დაჯილდოვდა კომპანია თერმოინდუსტრიისგან, ბევრი იყო ესეთი ეკოპროექტები, ნაწილობრივ თუ მთლიანად, რომელიც მოიცავდა ამ თემას. მადრეც ვახსენო, თერმოინდუსტრიისგან არ არის გასაკვირი, როცა ეკომეგობრულობაზე აკეთებს აქცენტს, იმიტომ რომ მთლიანი კომპანია სწორედ ამისკენ არის მომართული. სწორედ ამიტომ გახდით თქვენ ერთ-ერთი ჯილდოს ერთგვარი თანაავტორები, ან შეიძლება განსაკუთრებით გულშემატკივრები. არჩევანი როგორი იყო, როცა გამარჯვებული ვლინდებოდა და თქვენ რამდენად მოგეწონათ გამარჯვებული პროექტი და ჯამში ამ კონკურსიდან რამდენად კმაყოფილი ხართ იმ პროექტებით, რომელიც ეკომეგობრულობით იყვნენ წარმოდგენილები? მოგესალმებით. პირველ რიგში დავაფიქსირებ იმას, რომ ჩვენ კარგად გვესმის საქმე, რომელსაც ვემსახურებით არქიტექტურის განუყოფელი ნაწილია.
და აგრეთვე ინოვაციები ჩვენი საქმის მუდმივი თანხმდები. აქედან გამომდინარე თვითონ დაჯილდოება არქიტექტურული პრემია 2018 გახდათ ის ადგილი, სადაც ჩვენი ყოფნაც უდიდესი პატივი იყო. რაც შეეხება რატომ ავირჩიეთ ეკოლოგიის მიმართულებით პროექტი და არა სხვა, პირველ რიგში ვახსენებ იმას, რომ ასე ვთქვათ, გარემოს წინაშე გამოწვევების გათვალისწინებით ჩვენი კომპანია გარემოზე ორიენტირებულ მაღალი ხარისხის პროდუქციას სთავაზობს მომხმარებელს და ამ პირველი კრიტერიუმით გადავწყვიტეთ, დიდი ხანი არც გვიფიქრია, ჩვენი ნომინაცია წარმოგვედგინა, რომელსაც დავარქვით მწვანე პროექტი. რაც შეეხება თვითონ ადამიანს, ვინც დავაჯილდოვეთ, გახლდათ არქიტექტორი ლიკა ქურციკიძე. აქვე აღნიშნა, რომ თავიდან, როდესაც ვარჩევდით პროექტს, ჩვენ არ ვიცოდით სახელი და გვარი, დიახ, ჩვენი გამარჯვებულის და აქ იყო ძალიან საინტერესო მომენტი. პირველი კრიტერიუმი, რომელთაც, ასე ვთქვათ, ჩვენ კრიტერიუმები თვითონ არ დაგვიწესებია ჩვენთვის. გადავწყვიტეთ, რადგანაც პირველად ვიღებდით მონაწილეობას, ჩვენით აგვერჩია ისეთი პროექტი, რომელიც კიდევ უფრო ახლოს იყო ეკოლოგიასთან. ქალაქის ცენტრში ასეთი არქიტექტურული იდეის წარმოდგენა და შემდეგ განხორციელება ჩვენთვის ძალიან საინტერესო აღმოჩნდა. და რა იყო ეს განსაკუთრებული ან თავი პროექტის შესახებ თუ შეგიძლიათ რომ მოგყვეთ, ანუ რა მიიქცია ყურადღება? გეტყვით. ანუ მოგიხსენებათ სასტუმრო ამბასადორი, მის წინ, ასე ვთქვათ, გამწვანება თვითონ არქიტექტორმა ლიკა ქურციკიძემ გააკეთა და აქ იყო ძალიან საინტერესო მომენტი. ძალიან კარგი ცოდნა გამოიჩინა ასე ვთქვათ, გვაჩვენა ლიკა ქურციკიძემ მცენარეების და მან არჩია როგორც ფუნქციურად ეს მცენარეები, აგრეთვე ვიზუალურად, ასე ვთქვათ, სეზონურობასაც კარგად ერწყმოდა. და აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ძალიან ბევრი პროექტი იყო კიდევ სხვა, რომელიც, რა თქმა უნდა, მოგვეწონა და მაგას ქალბატონ ნინოსთან განვიხილავდით, თუმცა რატომღაც აი ეს მცენარეების არჩევა ფუნქციურად და შემდეგ ამ ყველაფრის ვიზუალურად წარმოჩენა ჩვენთვის ერთ-ერთი მთავარი კრიტერიუმია. თქვენთან იყო კონსენსუსი, როდესაც გამარჯვებულზე ჩამოყალიბდით? იყო, აზრთა სხვადასხვაობა იყო, თუმცა მაინც ბოლოს ამბასადორის ამ გამწვანებაზე იმედი რომ ეს ერთი გამარჯვებულის გამოვნა და ზოგადად ამ ფორმით მონაწილეობა კიდევ უფრო მეტ ეკომეგობრულ პროექტს შეუწყობს ხოლმე და თავის მხრივ თერმოინდუსტრიის მიმართულებითაც კიდევ უფრო მეტი სიახლე იქნება. ანუ საინტერესოა რა პრიზი გადაეცა ლიკა ქურციკიძეს. ხო, რა თქმა უნდა. არ ვიკითხოთ ეგ ამბავი. აუცილებლად. ეს არის სამდღიანი მოგზაურობა იტალიაში, ჩვენს იტალიელ პარტნიორებთან ბრენდს ქვია მარგაროლი. თუმცა ჩვენ ქალბატონ ლიკას კიდევ სიურპრიზს ვუმზადებთ და არა მხოლოდ მარგაროლს ვუჩვენებთ, არამედ კიდევ საინტერესო სხვა პრემიუმ კლასის პროდუქციის მწარმოებელ კომპანიას. საქმიანიდან უჩავშლით ამ სიურპრიზს. მარგაროლთან დაკავშირებით მე მახსოვს, რომ მას ექნება შესაძლებლობა, რომ ასევე თვითონ მუშაობის პროცესს დააკვრდეს ადგილზე ამ კომპანიაში, გაიცნოს სამუშაო გარემოს და ასე შემდეგ. კიდევ უნდა დაუბრუნდე ქალბატონ ნინოს და მასთან ვიკითხო სხვა მიმართულებებით რა იყო პრიზები, გამოწვევები, ანუ რითი იყო წლევანდელი დაჯილდოება გამორჩეული კიდევ დამორჩეული იყო იმით, რომ დღეს საქართველოში მოქმედი სამშენებლო კომპანიები უფრო მეტი გულისყურით იყვნენ ჩართულები ამ ჩვენს ღონისძიებაში, იმიტომ რომ ის პროცესი არქიტექტურსა და ვთქვათ, ასეთ მსგავს კომპანიებს შორის და მათი ესეთი ალიანსი თვითონ დამკვეთთან ურთიერთობაში ძალიან საინტერესო და 100%-იან თითქმის 100%-იან შედეგს იძლევა და ეს თანდათანობით იყვეცება ეს ურთიერთობა და ეს ძალიან საინტერესო და სასიხარულო იყო ჩვენთვის, იმიტომ რომ იქვე იმ სივრცეში, სადაც უამრავი ამ სფეროში და ამ სფეროსთან დაახლოებულ სფეროებში მოღვაწე ადამიანების თავყრილობა, ძალიან ადვილი ხდება კომუნიკაცია ერთმანეთის საჭირო ადამიანებს შორის. ის წინადაც წინახსტუმრობისას ეს იყო ერთ-ერთი დამახასიათებელი, რადგან ვისაუბრეთ. საინტერესოა პრინციპში პასუხი შეიძლება წინასაპროგნოზირებადი იყოს, ეს პროგრესი საბოლოო ჯამში ყოველ წელს ფიქსირდება ხო და ნუ წლევანდელიც ჯობდა წინას და ასე იყო მუდამ. ეს ანუ ეს დინამიკა სახეზე გვხვდება. და ერთსა რომ მოვაწესოთ პროგრესი. ეს უზარმაზარი ინფორმაცია, ახალი და ახალი ძალიან სიახლეები ამ ტექნოლოგიური
თქვა ახალი სიახლეებია მშენებლობაში და არქიტექტურაში, იხვეწება ადამიანების გემოვნება და ყველაფერი ეს ქმნის იმას, რომ შედეგი ყოველთვის კარგია, ვიდრე წინა წლებში იყო. მე დარწმუნებული რომ მომავალ წელსაც გვექნება კიდევ უკეთესი შედეგები. ისევე რომ გაგიშვებთ, რომ არ გითხოთ თერმოინდუსტრიის გეგმებთან დაკავშირებით 2019 დგება და კომპანიის სიახლეები თუ რამე შეგვიძლია რომ წინასწარ მაყურებელს გავაცნოთ. აქვე აღნიშნავ რომ ჩვენ გავაგრძელებთ საქართველოს არქიტექტორთა ასოციაციასთან თანამშრომლობას. გვიხარია რომ გვაქვს შესაძლებლობა ჩვენი პატარა წვლილი შევიტანოთ ნიჭიერი ადამიანების განვითარებაზე და წინსვლაში. რა თქმა უნდა, როგორც ადრეც აღნიშნეთ, ჩვენი კომპანია გააგრძელებს გაფართოებას და კიდევ უფრო განვითარების ისეთ გზაზე ასე ვთქვათ მივა, სადაც უკვე კიდევ უფრო ევროპულ სტანდარტებთან იქნება მიახლოვებული კომპანია და ჩვენც გავაგრძელებთ ესეთი ნიჭიერი ადამიანების განვითარებაში მონაწილეობის მიღებას, როგორც მაგალითად ქალბატონი ლიკა ქორციკიძე. დიდი მადლობა ამ არჩეულებრივი ამბებისათვის. მე ლიკას წარმატება მინდა უსურვო, კარგი მოგზაურობა და ერთგვარი პროფესიული გამოცდილების შესაძლებლობის გაზიარება, რომელიც მისი მხრიდან სწორედ თერმოინდუსტრიის მიერ დაცემული ჯილდოთი მარგალოვის ფაბრიკაში იქნება რამდენიმე დღიანი ვიზიტის ასკეთი. თათარაშვილს თერმოინდუსტრიის მარკეტინგის მენეჯერს და ნინო ლაღიძეს საქართველოს არქიტექტორთა ასოციაციის თავმჯდომარეს და თანადამფუძნებელს მასპინძლობდით საქმიანი დილის სტუდიაში. ახლა კიდევ ერთი თემა გვაქვს ჩვენი მაყურებლებისათვის. საქართველოს რეგიონში ერთადერთი ქვეყანაა, რომელსაც არაადეკვატური რეზერვები აქვს. ეს განცხადება საქართველოს ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა კობა გვენეტაძემ 22 დეკემბერს პარლამენტში სიტყვით გამოსვლისას გააკეთა. არის თუ არა საქართველოს სავალუტო რეზერვების მოცულობა არაადეკვატური? ამ სათაურით რამდენიმე დღეს წინ BMG მასალაც მოამზადეთ, სადაც ვკითხულობთ, რომ საერთაშორისო სავალუტო ფონდი თავის მეთოდოლოგიით თითოეულ ქვეყანას შესაბამის კოეფიციენტს ანიჭებს, რომლის მიხედვითაც 1.5 ქულა რეზერვების ადეკვატურ ზომად ითვლება, ხოლო თუ რეზერვები ამაზე ნაკლებია, ის არაადეკვატურ ზომად ჩაითვლება. IMF-ის მონაცემებით საქართველოს ქულა დღეს 0.9-ია. ეს ნიშნავს, რომ საქართველოს რეზერვების ზომა არაადეკვატურია და მას შევსება სჭირდება. უფრო კონკრეტულად კი 0.9 ქულა ნიშნავს იმას, რომ რეზერვების მოცულობა იმისთვის, რათა ის ადეკვატურად ჩაითვალოს, დაახლოებით 10%-ით უნდა გაიზარდოს და 3 მილიარდ 450 მილიონი დოლარი გახდეს. რეზერვების შევსების პოლიტიკით ეროვნული ბანკის პრეზიდენტის ხედვებით და ასე შემდეგ თელარა გელანტია დაინტერესდა და კობა გვენეტაძესთან ინტერვიუც ჩაწერა. მისი იუბილის მეორე დღეს სწორედ ამ ინტერვიუთი მინდა რომ მიულოცო ბატონ კობას დაბადების დღე და გთავაზობთ ამ ინტერვიუს. სავალუტო რეზერვებზე მინდა გკითხოთ ერთი კითხვა გასაგებია რატომაც ყიდულობ და ასე შემდეგ ამაზე ბევრჯერ გისაუბრეთ. IMF-ის ბოლო ანგარიში იყო ესეთი ჩანაწერი, რომ შესაძლოა რეკომენდაცია დიახ ინტერვენციების კალენდრის გამოქვეყნებასთან დაკავშირებით. ანუ ეს ამაზე თქვენც გისაუბრეთ, თუ სწორად მახსოვს, იგეგმება რომ 2019 წლიდან წინასწარ იქნება ცნობილი, თქვათ, როდის განახორციელებს ები ინტერვენციას, რას ნიშნავს? ეს არ არის ზუსტად, არა, ანუ განმარტავ ის ინტერვენციები და ეს არის ესეთი ინსტრუმენტი, რომელიც ჩვენ გვაქვს და მე ხშირად ვსაუბრობ ხოლმე ამასთან დაკავშირებით და ვთქვათ იგივე ძირითად მიმართულებებში ფულადსაკრედიტო და სავალუტო პოლიტიკის, რომელიც პარლამენტმა მიიღო გასულ კვირას ეს ერთ-ერთი ინსტრუმენტად არის დასახელებული, მაგრამ ჩვენ ამავე დროს ყოველთვის რადგანაც ვანვითარებთ ჩვენ ჩარჩოს მონეტარული პოლიტიკის, ყოველთვის ვეძებთ რაღაც ახალს, რისი დამატება შეგვიძლია იმ კალათისთვის, რომელიც გვაქვს, რადგანაც ჩვენ უნდა გქონდეს ბევრი მონეტარული ინსტრუმენტი, რომელმაც შეიძლება სხვადასხვა მომენტში, სხვადასხვა გამოწვევების შემთხვევაში შეიძლება გამოვიყენოთ. აქედან გამომდინარე, ჩვენ ფიქრობთ ერთ-ერთ ინსტრუმენტზე, რომელიც გვინდა დავნერგოთ შემდეგი წლიდან, ეს იქნება ოფციებით ვაჭრობა, ანუ წინასწარ გამოვაცხადებთ თუ რამდენი შესყიდვა გვინდა სავალუტო რეზერვის გარკვეული პერიოდის განმავლობაში და შემდეგ იქიდან გამომდინარე თუ ვთქვათ როგორ გამოიყენებენ ის ორგანიზაციები, რომლებიც მონაწილეობენ აი ამ ვაჭრობაში, ამის დამიხედვით ვნახავთ, ასე რომ ეს იქნება ერთ-ერთი დამატებითი ინსტრუმენტი, ჩვენ ამასთან დაკავშირებით ცალკე პრეს-რილიზსაც გამოუშვებთ, რომ ავხსნათ ზუსტად ეს რა არის. 2019 წლიდან ვფიქრობ, განხილვა რა გათვლები გაქვთ, რატომ იქნება?
ვთქვათ, ეს საინტერესო იქნება კიდევ ერთი დამატებითი ინსტრუმენტი ჩვენ ხელში, რომელმაც ბევრ ქვეყანაში დაამტკიცა, რომ ძალიან კარგად იმუშავა და ეხლა ჩვენც გვინდა რომ ავამუშავოთ. და კიდევ ერთი კითხვა მოქალაქეებს ხშირად აქვთ ხოლმე ესეთ ბუნებრივად უჩნდებათ კითხვა, რომ როდესაც ბოლო პერიოდში ლარს გამყარების ტენდენცია აქვს, ეროვნული ბანკი ყიდულობს რეზერვებს, გასაგებია თქვენი პასუხი ამაზე, მაგრამ რა იქნება რომ ცოტა ხანი ერთი კვირა მაინც აცალოს ეს გამყარების ტენდენცია, იმიტომ რომ დამეთანხმებით მთავარი გამოწვევა მაინც ლარიზაციის პოლიტიკის და ასე შემდეგ ამ ყველაფრის მიუხედავად მაინც არის ლარის კურსი და ვართ მოწყვლადი აი ამ პრობლემის მიმართ. აგეთანხმებით, მთავარი გამოწვევა ეს არის დოლარიზაციის მაღალი დონე ქვეყანაში და ფიქრობთ რომ საკმაოდ მნიშვნელოვანი ნაბიჯები იქნა გადადგმული ამ მიმართულებით და მე თავად არ ველოდი რომ ასეთი შედეგები იქნებოდა დაახლოებით 9%-ით არის შემცირებული როგორც ცესხების პროცენტული პუნქტით უკაცრავად როგორც ცესხების დოლარიზაცია ასევე დეპოზიტების დოლარიზაცია. რაც შეეხება ეროვნული ბანკის ინტერვენციებს, თქვენ პასუხი უკვე თავად თქვით ამასთან დაკავშირებით. ძალიან ინფორმაციას მიუშვას თავისუფალ ცურვაში, მარტივად რო გითხრათ მათთვის გასაგებია. ჩვენ გვაქვს რეზერვები, რომელიც არის შესავსები და ის აუცილებლად უნდა შევავსოთ. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ქვეყნისათვის. იგი დაახლოებით რა სამიზნეს უყურებთ, აი შეგვიძლიათ? ამასთან დაკავშირებითაც გეტყვით, რომ როგორც მინიმუმი ჩვენ გვინდა რომ იმ ქვემოდან მივიდეთ იმ ჭერთან, რომელიც არის ადეკვატურობაში, ეს არის ინდექსი მოგეხსენებათ და გვინდა რომ 100%-ზე ავიდეთ და ჯერჯერობით შორს ვართ ამ ეტაპზე და შემდეგ უკვე ვნახავთ, მაგრამ მოგეხსენებათ რომ ეს ინტერვალი არის 100-დან 150%, ანუ საკმაოდ მაღალია, ხო? ეხლა რაც შეეხება უშუალოდ და ამიტომ ყველა შესაძლებლობას ვიყენებთ, როდესაც ბაზარი ამის საშუალებას გვაძლევს, რომ ჩვენ სავალუტო რესურსს შევისყიდოთ. ამავე დროს იმის თქმა, რომ თუ ეროვნული ბანკი მაგალითად არ იყიდეს სავალუტო რეზერვებს, ეს პერმანენტულად ასე გაგრძელდება და კურსი მუდამ გამყარდება და თქვენ რომელ კურსს გულისხმობთ? რასაც ტაბლოებზე უყურებენ მოქალაქეები, რასაც უყურებენ მაგას გულისხმობთ. და რა იმას ვიცი ახლა რომ ეს აუცილებლად გამყარდება მუდმივად, ხომ? ეს არ არის მართალი, რადგანაც ეროვნული ბანკის ინტერვენციებს შეიძლება მოკლევადიან პერიოდში კონდეს გარკვეულად რაიმე გავლენა, მაგრამ საშუალოვადიან და გრძელვადიან პერიოდში კურსი აუცილებლად მიმართულებით და იმ წინასწორობისკენ წავა, რასაც ეკონომიკა მას კარნახობს. ეს ყოველთვის ასე იქნება და კიდევ ერთხელ ეკონომიკისათვის როგორც ასეთი გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია ეგრეთ წოდებული ნომინალური ეფექტური კურსი და კიდევ უფრო მნიშვნელოვანი რეალური ეფექტური კურსი და ზოგადად მაკროეკონომიკური სტაბილურობის შენარჩუნება ქვეყანაში. სპონსორია M-კვადრატი. რუბრიკის სპონსორია დირსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. რუბრიკის სპონსორია ტერასა ჯგუფი. მუხიანში რადიო ქალაქის ტერიტორიაზე ახალი კონცეფციის მქონე გასართობი ცენტრი გაშენდება. 12 ჰექტარი ტერიტორიისათვის შესაბამისი პროექტი Colliers International-მა შეიმუშავა. რა იგეგმება პროექტის მიხედვით და არსებობს თუ არა ბიზნესის გამოხმაურება ამ ეტაპისათვის? თათია ჩაფიჩაძე დაინტერესდა თემით და ახლა სიუჟეტს შემოგთავაზებთ, რომელიც მან მოამზადა. გასართობი და საგანმანათლებლო ცენტრები, კინოთეატრი, ელექტროკარტინგი, ღია და დახურული თანამედროვე სკეიტ-პარკი და აუზები. ეს იმ ობიექტების არასრული ჩამონათვალია, რაც მუხიანში, რადიო ქალაქის ტერიტორიაზე უნდა განთავსდეს. შესაბამისი კონცეფცია Colliers International-მა მერიასთან შეთანხმებულად შეიმუშავა. შესწავლის პროცესი 6 თვის განმავლობაში მიმდინარეობდა და ის გარემოს უსაფრთხოებისა და კონსტრუქციული ნაწილის შესწავლის გარდა ბაზრის სექტორის ანალიზ და ქალაქის ამ ნაწილის განვითარებისთვის აუცილებელი კონცეფციის შესწავლას მოიაზრებდა. ამ კონცეფციის დამუშავებისას აი ამ ორ ძირითად მიმართულებას წავედით, რომ ეს იყოს თბილისთვის უნიკალური ადგილი, მაგალითად ეს კიდზანიას და კიდმონდოს კონცეფტი, რომელიც შევთავაზეთ ჩვენ ამ ობიექტს
პროექტზე. ეს არის საბავშვო მინი ქალაქი, რომელშიც ყველას აქვს ბავშვი რო შედის აქ რაღაც თავისი როლი, თავისი პროფესია და ამას ასწავლიან ამ პროფესიას. ხო, ჩავსვით ეს რაც ერთ-ერთი მთავარი არის, რაც ძალიან აკლია გეოგრაფიულად ამ ადგილს არის ეს კლასტერი, კვების უფლებად, აი კაფე-ბარების, რესტორნების და ღამის კლუბების კლასტერი. რადიო ქალაქის მთელი ტერიტორია 12 ჰექტარია. ყველა ამ ობიექტის მოდერნიზაცია კი, რომელიც კონცეფციაშია ჩადებული, დაახლოებით $20 მილიონ მოიცავს. მერიაში აცხადებენ, რომ პროექტის მიზანი გარეუბნებში ახალი მიზიდულობის ცენტრის შექმნა. ეკონომიკური განვითარების საქალაქო სამსახურის ხელმძღვანელი ანდრია ბასილაია აცხადებს, რომ მერია პროექტის განხორციელებაში ფინანსურ მონაწილეობას არ გეგმავს, თუმცა საჭიროების შემთხვევაში დედაქალაქის ხელმძღვანელობა ბიზნეს, კომუნიკაციების მიყვანის, ტრანსპორტისა და გზების მშენებლობის კუთხით დაეხმარება. კოლიერსთან ერთად ვიმუშავეთ განვითარების სცენარზე და ჩამოყალიბდით, რომ ორი მთავარი მიმართულება ექნება ამ პროექტს. პირველი ეს არის სპორტული და ჯანსაღის ცხოვრების მასტიმულებელი, ასე ვთქვათ, სექტორი იქნება. მეორე ზონა იქნება შერეული, სადაც იქნება სავაჭრო ზონა, საკვები ობიექტები, აქ იქნება ბავშვებისთვის განკუთვნილი ზონები. ჩვენ მზად ვართ, რომ გარკვეული მოდიფიკაციები შევიტანოთ ამ პროექტში. რა თქმა უნდა, ის მთავარი არსი პროექტის უნდა შენარჩუნდეს, ეს უნდა იყოს სარეკრეაციო პროექტი. ჩვენ არ განვიხილავთ აქ მაგალითისთვის საცხოვრებელ ზონას, მაგრამ მზად ვართ, რომ ბიზნესს ვემუშაოთ სხვადასხვა კომპონენტების შეცვლაში. მერიაში ვარაუდობენ, რომ მშენებლობის ნებართვის აღებიდან პროექტის 3 წლის ვადაში დასრულდება. საკმაოდ მოცულობითი, ძალიან საინტერესო და პერსპექტიული პროექტის შესახებ ლიკა ქარდავ ახლა სტუმართან ერთად კიდევ უფრო მეტ დეტალს გაგვაცნობს Property Georgia-ის დამფუძნებელი და მმართველი ირაკლი კილაურიძეს, Colliers International Georgia-ს მმართველ დირექტორს მასპინძლობს. ლიკა, მოგესალმებით და მივესალმებით შენ სტუმარს. დილამშვიდობის ანა, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. ნამდვილად საინტერესო პროექტია და დედაქალაქს ჭირდება მიზიდულობის ახალი წერტილები და ახალი სიცოცხლე, ეს ტურიზმსაც, ჩვენს მაცხოვრებლებსაც უფრო ბედნიერს გახდის. რა თქმა უნდა, დადგა დრო, რომ შევაჯამოთ 2018 წელი და ვისთან თუ არა Colliers International Georgia-სთან და ირაკლი კილაურიძესთან ერთად. ირაკლი, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხარ ჩვენთან ერთად და ჩვენთან ერთად აჯამებ გასულ 2018 წელს და ასევე ისაუბრებ 2019 წლის მოლოდინებზე. დარწმუნებული ვარ, ჩვენი ერთგული მაყურებელი ელოდება თქვენს რჩევებს, პროგნოზებს და იქნება ისევ და ისევ გზამკვლევი მომდევნო წლის დასაგეგმად. ალბათ საინტერესო იქნება დავიწყოთ ტურისტული სტუმარ-მასპინძლობის სექტორიდან, რადგანაც 2018 წელს რეალურად საკმაოდ დიდი შემოსავალი დაფიქსირდა ამ სექტორში და FDI-საც გადააჯარბა, როგორც სტატისტიკა გვიჩვენებს. როგორია თქვენი მიგნებები და მთავარი, ასე ვთქვათ, აღმოჩენები ამ მიმართულებით? კი, საერთოდ ჯამ შეიძლება ითქვას 2018 წელი ძალიან საინტერესო წელი იყო უძრავი ქონების ბაზრისათვის, რაც შეეხება სასტუმროების სექტორს. ну ძირითადი მამოძრავებელი ძალა რასაკვირველი ამ ბიზნესს არის ტურიზმის რაოდენობა და ეს ტურიზმის და ვიზიტორების რაოდენობა წლიდან წლამდე საკმაოდ მნიშვნელოვანი მაჩვენებლებით იზრდება საქართველოში. 9 თვის მონაცემებით შემიძლია გითხრათ, რომ დაახლოებით 18%-ია გაზრდილი წინა იგივე პერიოდთან მიმართებაში ტურისტების რაოდენობა, რაც ბუნებრივად აისახა უკვე სასტუმროების, ასე ვთქვათ, შედეგებზეც. შემიძლია გითხრათ, რომ მაღალი კლასის სასტუმროების, ასე ვთქვათ, საშუალო ღიურმა შეწონილმა ფასმა, ასე ვთქვათ, მოიმატა დაახლოებით $160-დან $180-მდე, მაშინ როცა თვითონ დატვირთულობაც იზრდებოდა 66%-იანი დატვირთულობიდან, გაიზარდა 68%-იან დატვირთულობამდე. წლიური საშუალო დატვირთულობის 9 თვის მონაცემებით, რაც საკმაოდ ისეთი მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, ზრდა არის ამ სექტორისათვის. რაც შეეხება გადავინაცვლებ შემდეგ სექტორზე, რომელიც არის ოფისები, ოფისებში საკმაოდ საინტერესო ტენდენციები იყო. მოგეხსენებათ, რომ დაახლოებით წლინახევრის ბაზარზე გამოვიდა ну რეალურად პირველი A-კლასის ბიზნეს ცენტრი King David-ი, რომელსაც მნიშვნელოვნად ასე ვთქვათ შეავსო ის მოთხოვნის ნაწილი, რაც A-კლასში იყო, ველოდებით წელს ასევე შემდეგ წლის პირველ ნახევარში, რომ Axis-ის ბიზნეს ცენტრიც შევა ბაზარზე. ეს ორი პროექტი, ასე ვთქვათ, ძალიან ისეთი გამოსაყრელი პროექტები არის, რომლებიც ნაწილობრივ უკვე თქვეს და მომავალშიც იტყვიან, ასე ვთქვათ. სამხედროში არის მიწოდება და მოთხოვნა, ანუ რამდენად პარალელურად. ეს შორის King David-ის ბიზნეს ცენტრთან მიმართებაში დაახლოებით მის ექსპლუატაციის შესვლიდან წელიწად ნახევარი დაჭირდა, რომ ფაქტურად სრულად დატვირთული იყო. ეს ძალიან კარგი მაჩვენებელი არის და
ვფიქრობთ, რომ აქცესის შემთხვევაშიც საკმაოდ წარმატებულად წავა მისი დატვირთვის. ძალიან კარგი. ფასებსაც შეეხება, ანუ A-კლასის იმაში პატარა ვარდნა გვაქვს და ახლობებით ესე იგი 26-დან $24-მდე არის შემცირებული. ასე ვთქვათ, რაღაცა ბაზრის. ხო, ანუ ეს მიწოდების გაზრდასთან ერთად, ასე ვთქვათ, მოსალოდნელიც იყო, ამაში საგანგაშოდ არაფერს არ ხედავთ, ბაზარი იხვეწება, უფრო მაღალი დონის შენობები შემოდის ბაზარზე. მოთხოვნის და მიწოდების ბალანსიდან გამომდინარე რეგულირდება ეს ფასი. ნუ დაახლოებით იგივე ტენდენცია არის B-კლასში, $17-დან $16-მდე ვარდნა, ნუ C-კლასში დაახლოებით ერთ და იგივე მაჩვენებელზე ვართ, $11 პარკლებში არის. რაც შეეხება საცხოვრებელ უძრავ ქონებას, აქ როგორი ასე ვთქვათ, საცხოვრებელი ისევ რჩება ალბათ ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო მიმართულებად, განსაკუთრებით ადგილობრივი ინვესტორებისათვის, ადგილობრივი დეველოპერებისათვის. გვაქვს საკმაოდ მნიშვნელოვანი ზრდა, ანუ ფასების მიმართებაში $-ში გამოსახული ფასების გაზრდილი არის, ახალ აშენებულზე 664-დან 712-ზე არის გაზრდილი, მიუხედავად იმისა, რომ ამ პერიოდში ხელ არსა $-ს შორის კურსში სხვაობა საკმაოდ იყო სხვაობები, მაგრამ მიუხედავად ამისა $-ში გამოსახული ფასები მაინც ზრდითა, ასე ვთქვათ, ზრდა გვაქვს, რაც საკმაოდ ძლიერ და ესეთ ჯანსაღ მოთხოვნაზე არის დაფუძნებული. უფრო რომელი კლასის საცხოვრებელ უძრავ ქონებაზე შეინიშნება მოთხოვნა? ძირითადად უფრო არის საშუალო და დაბალი კლასის უძრავ ქონებაზე მოთხოვნა გაზრდილი რაოდენობის მხრივ. ეს ბუნებრივიც არის, თვითონ უძრავი ქონებს ან ბინების საშუალო კვადრატულობაც იკლებს, რაც ესე იგი იმას მანიჭებელია, რომ უფრო ეკონომიურ მიმართულებას ანიჭებს მოხმარებელი, ასე ვთქვათ, უპირატესობას. რაც შეეხება კომერციულ უძრავ ქონებას, სავაჭრო ცენტრებს, ამ კუთხითაც გექნებათ საინტერესო აქ გამოვყოფთ ალბათ ორ ნაწილს, ერთია სავაჭრო ცენტრები და მეორე ასე ვთქვათ street retail, რასაც ვუძახით, ანუ ეს მაღაზიები ქუჩაში. აქ ზოგადად 4 გამზირია, რომელსაც ამ მიწოდებას უზრუნველყოფს, ეს არის ჭავჭავაძე, პეკინი, რუსთაველი და მარჯანიშვილის აღმაშენებლის გამზირი. ნუ დაახლოებით თანაბრად არის გადანაწილებული მიწოდება, ჯამში სულ 80,000 კვადრატული მეტრის მიწოდება არის. ფასები შედარებით ერთ დონეზე არის, $28-22 პარკლებში არის საშუალოისა და ვაკანტურობაც საკმაოდ დაბალი არის, 2 და 5%-მდე არის. ამიტომ ვაკანტურობაც. რაც შეეხება სავაჭრო ცენტრებს, დიდი მიწოდების ცვლილება არ იყო წელს, იმიტომ რაღაც ძალიან დიდი ასე ვთქვათ, სავაჭრო ცენტრი არაფერი არ გახსნილა, თუმცა ფასებსაც შეეხება, ფასები სტაბილურია, შეწონილი ფასი $17 პარკლებში არის და ვაკანტურობაში გვაქვს თითქმის იგივე მაჩვენებელი, 13% იყო შეწონილი ვაკანტურობა, 14 გვაქვს. შეიძლება ითქვას, რომ ეს დარგით საკმაოდ საინტერესოდ ვითარდება. ირაკლი, მათ ვისაც აინტერესებთ უძრავი ქონება ინვესტიციის კუთხით. აი ამ შეჯამებიდან გამომდინარე, ვთქვათ, რა შეიძლება ურჩიოთ და იგივე თქვენი კომპანია თუ არის ამ კუთხით ჩართული რაიმე შეთავაზებები თუ გაქვთ? ზოგადად ახლა საინვესტიციო ბაზარი საქართველოს საკმაოდ განუვითარებელი არის და ალბათ ერთ-ერთი დაგროვების საშუალება და ინვესტიციის საშუალება დღეს ბანკის დებოზიტებია, თუმცა ბანკის დებოზიტებზე პროცენტების ვარდნა ავტომატურად იწვევს, ასე ვთქვათ, მომხმარებლების ახალ მოთხოვნილებას, რომ ეს თავიანთი დანაზოგები სხვაგან დააბანდონ. ამ მიმართულებით ჩვენს გვაქვს გარკვეული სიახლეები, რომელსაც ალბათ უკვე ახალი წლიდან შევთავაზებთ მომხმარებლებს. ეს არის საინვესტიციო პროდუქტები, ანუ ინვესტიცია ისეთ უძრავ ქონებაში, რომელსაც უკვე აქვს შემოსავალი, ანუ ეს გაქირავებული და საკმაოდ სტაბილური შემოსავალი აქვს და ანუ გარდა ამისა, რომელიც აძლევს ყოველთვიურ შემოსავალს თავის ინვესტიციაზე, ასევე აძლევს შესაძლებლობას ინვესტორს, რომ უძრავი ქონების ფასის დასთან ერთად მიიღოს კიდე დამატებითი შემოსავალი, დამატებითი მოგება. გასაგებია. ძალიან საინტერესოა. ირაკლი, რაც შეეხება 2019 წლის მოლოდინებს, იმ გადასახედიდან, როდესაც გვაქვს სახეზე, ვთქვათ, ახალი საბანკო რეგულაციები ფინანსური სექტორისთვის, რაც გავლენას ახდენს უძრავი ქონების სექტორზე, ასევე სხვადასხვა რეგულაციები, ტექნიკური რეგლამენტები, ვთქვათ, მშენებლობასთან მიმართებაში, როგორ ხედავთ 2019 წლის ბაზარს, რა დაემართება მოთხოვნა მიწოდებას, ფასებს, რამდენად მიმზიდველი იქნება კვლავაც საინვესტიციო უძრავი ქონება? ვფიქრობ, რომ ხო, ერთის მხრივ ეს სამშენებლო რეგულაცია, მეორეს მხრივ ეს დაკრეტების რეგულაციები საკმაოდ ესეთ მნიშვნელოვანი გამოწვევები იქნება მომავალი წლის, როგორც დამფინანსებლების მხრიდან, ბანკებისთვისაც, ასევე დეველოპერების მხრიდან, ასევე მომხმარებლების მხრიდან. ანუ ფაქტობრივად თუ გაიზრდება ხარჯები, მაგრამ მეორე მხრივ ასე ვთქვათ, მოთხოვნა ამას არ აყვა. ანუ
ფასს საბოლოოდ მაინც მოთხოვნა და მიწოდება არეგულირებს და მეორეს რო ჩვენ ხედავთ რომ იპოთეკური დაკრედიტება ძალიან მნიშვნელოვნად ასე ვთქვათ ზემოქმედებს მოთხოვნის ნაწილს და თუ ეს დაკრედიტების ნაწილი შემცირდა ანუ ცნობა ფინანსირებაზე მომხმარებლებისთვის იქნება ნაკლები ეს ასაკული აისახება მოთხოვნაზე აისახება ტრანზაქციების რაოდენობაზე და ნუ გარკვეულწილად შეიძლება ფასებზეც ყოველს ამან ასახვა. ეს არის მე ვფიქრობ გამოწვევები, რომელსაც ნუ მე ვფიქრობ მაინც კერძო სექტორი იპოვის გზას, როგორ უნდა გამოსავალს, იმიტომ რომ ყველა რეგულაციას აქვს ასე ვთქვათ თავისი გამოსავალი. ზოგადად ვფიქრობ რომ რეგულაციები ხა არ არის ზოგადად კარგი ბაზრის განვითარებისათვის და ნუ ნახოთ გამოწვევები საერთო ჯამში თქვენ პოზიტიურად უყურებთ 2019 წელს 2019 წელს თვითონ ისევ სექტორებით უნდა მივყვეთ ასე ვთქვათ სასტუმრო სექტორში ცალსახად დადებითად უყურებთ საცხოვრებელ უზრახონებას რაც შეეხება ამ გამოწვევებიდან გამომდინარე ცოტა მიჭირს რაღაც გარკვეული პროგნოზების გაკეთება უნდა დავაკვირდეთ პირველ 6 თვე მაინც როგორი მოქმედებს ეს ყველაფერი ერთი მხრივ სამშენებლო რეგულაციები მეორე მხრივ ეს დაკრედიტების რეგულაციები საოფისე მიმართულებას რაც შეეხება ფიქრობ რომ მანდაც მიწოდების დასთან ერთად ფასები ცოტა კლებას დაიწყებენ თუმცა მიმზიდველობა ამ ასე ვთქვათ სექტორის კიდევ მაინც პრო ასე ვთქვათ მაღალი რჩება და ნუ სავაჭრო ფართებზეც დიდ მნიშვნელოვან ცვლილებებს არ ველოდებით იმიტომ რაღაც ძალიან დიდი პროექტები შემდეგი წლის განმავლობაში არ იქნება ასე ვთქვათ მიწოდებული ძალიან საინტერესო იყო შეჯამება კომპეტენტური კომპანიისგან და ადამიანისგან ჩვენს მაყურებელს დარწმუნებული ვარ დაეხმარება 2019 წლის სწორად დასაგეგმად და გონივრული ინვესტიციის განსახორციელებლად უძრავ ქონებაში ის გადამჩენია რომ გისურვოთ წარმატებული 2019 წელი ირაკლი თქვენს კომპანიას Colliers International Georgia's და ჩვენს მაყურებელს ყოველივე საუკეთესო ამ ახალ წელს და რა თქმა უნდა ძალიან დიდი მადლობა BMG-ს მთელს გუნდს იმისთვის რომ აი ესეთი ასე ვთქვათ არაჩვეულებრივი ასე ვთქვათ თემების გაშუქების შესაძლებლობას გვაძლევს. მადლობა ლიკა შენ პარტნიორობისათვის, არჩეულებრივი სტუმრობისათვის, თემებისათვის და ყველა იმ საინტერესო ინფორმაციისათვის, რომელიც BMG-ს მაყურებლებისათვის და ჩვენთვის არის ყოველ ხუთშაბათს განკუთვნილი 2019 წლის წარმატებულ თანამშრომლობას ვისურვებ ჩვენთან და რა თქმა უნდა Colliers International-თან, რომელიც მუდმივად ჩვენი პარტნიორები არიან და ძალიან ბევრ საინტერესო ინფორმაციას გვიზიარებენ. წარმატებები ირაკლი კილაურიძეს და მის კომპანიას, მადლობა ლიკა შენ და ბედნიერი ახალი წელი. ჩვენ კი საქმიან მაყურებელს მინდა რომ ბედნიერი დღე უსურვოთ, დავამშვიდობოთ. იქამდე გელოდება დღის ამბების ეთერი და პირველი საინფორმაციო გუნდთან ერთად, რა თქმა უნდა, ქალების ნარატივი, რომელსაც დღეს ქეთალომიძე გაუძღვება და საქმის კურსში ბიზნეს და ეკონომიკის მთავარ სიახლეებზე ბექაბაცი გადაჭაგვაყენებს. სულ რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ იწყება ეს ყველაფერი. დაგველოდეთ, მე ხვალ ჯომდე გემშვიდობით და ბედნიერ დღეს გისურვებ.